ჯიშვილის პროზა პარალელდირებული საფანელის შეკაზმული უმოწყლოდ ამათრახებდა, აბიაბროებდა არსებულ რეალობას. მისი პროზის მთავარი დამახასიათებელი თვისება ამ დროს, როგორც ადრეს მოგახსენეთ, იყო ყოველგვარი არსებულის გამათრახება. მაგრამ განსაკუთრებული წარმატება ხვდა მისი სცენარის შექმნილ ფილმს „ცისფერი მთები“, რომელიც ჩემი აზრით წარმოადგენს პაროდირებისა და გროტესკის უბრალოდ მწვერვალს. ამ ფილმში მოგახსენებად არაფერი არ ხდება, იმიტომ რომ იგი ასახავს ცხოვრებას ისეს, როგორც სინამდვილეშია. ხო, მოძრაობით კი მოძრაობენ ეკრანზე, მაგრამ ყოვლად უაზრო, უმიზნო და თუნდაც უპერსპექტიულო ეს მოძრაობანი. ფილმის დედაარსი შეიძლება სულაც ორი სიტყვით გამოითქვას, რომ ეს გახლავთ უძრაობა მოძრაობაში. მე მგონი ახალი ამერიკის აღმოჩენარი იქნება თუ იყვით იმასაც, რომ რეზო ჭეიშვილი უბრალოდ ალიკვალია თავისი შემოქმედებისა. მე მგონი ასე ალბათ ყველა ჭეშმარიტი შემოქმედი, მაგრამ იგი მაინც ნამეტანია. სიტყვა ძუნწია, შეუძლია სიამონებით გისმინოთ ერთხანს, მაგრამ თუ მოხდა ისე, რომ დაეშვა თქვენი აზროვნების უძრაობაში, გასაკვირია არ შეგეკამათებათ, უკმაკ სიტყვასაც აერწყმის, ჩაელაპარაკებს რაღაცას ისეთ ნეიტრალურ ფრაზას და გაგეცილებათ. რაც ყოველად საოცარია, ამ დროს სულაც არ არის საოცრები, რომ იგი ფიზიკურად გაგეცეოთ. არა, იგი გვერდით გერდებათ, მაგრამ სინამდვილეში თავის სამყაროში იქნება ჩაბრუნებული. მისი დედაზრი, დევიზი უბრალოდ ამ დროს შემდეგია: შეაყარე კედელს ცერცში. მაგრამ თუ სისულის თქმა არ იკმარე და მერე იმის თქმას მოხე, რომ აუ, მე ვარ და ჩემი ნაბადიო, მე მგონი მოგძგებათ და ძალიან სასტიკადაც. რეზო ჭეიშვილის ერთი პერსონაჟი, რომელიღაც ნაწარმოებში მეორეს იკითხება: თოზმახარ, რა დღეა დღეს, შაბათი თუ ორშაბათი? ამაზე მეორე პერსონაჟი, რომელშიც ალბათ ავტორი უნდა ვიგულისხმოთ, ძალიან მშვიდად მიუგებს: ხუთ შაბათია, სიამდვილეში კი თურმე ვერაყოფილ. გამოდის, რომ იცრუა მწერალმა. რატომ ცრუოს პატიცონი მწერალი? იმიტომ რომ იგი უმალვე მიხვდა, რომ შემკითხველის ეს აბსოლუტურად სულ ერთი იყო რა დღე იყო. ეს უბრალოდ მას სიტყვის მასრად ესაჭიროებოდა და იმიტომაც იკითხა. ასე რომ დღევანდელი ჩვენი შეხვედრის ყველა მონაწილეს, რომელთაც რაიმე შეკითხვის მიცემა გაქვთ ბუნებაში მწერლისათვის, ძალიან თქო გულწრფელად, რომ ძალიან ნათლად და ესე ცხადად ჩამოვაყალიბოთ თქვენი შეკითხვები, თორემ შესაძლოა მწერალმა ესე მშვიდად გიპასუხოთ: ხუთ შაბათია და ამით დამთავრდება ყველაფერი. ლამის, მე მგონი, სიტყვა გამირძელა და სანამ მე თვითონაც არ დავიმსახურე ეს ხუთ შაბათი, დროა სიტყვა გადავცეთ ალავერდი ვარ, ესე იგი ალავერცო ვარ, ცნობილ ქართულ მწერალთან, საბჭოთა კავშირის სახელმწიფო პრემიის ლაურეატთან, ჟურნალ „განთიადის“ მთავარ რედაქტორთან, რეზო ჭეიშვილთან. შინ მადლობას მოახსენებთ მობრძანებისათვის. ჩვენ რაღაც ჩავიფიქრეთ, სანამ თქვენ წინაში წავდგებოდით, მე რაღაცები ჩავინჩნე კიდევ დავწერე, მაგრამ მე მგონი ახლა ყველაფერი გადამოიცნა. მაგრამ არ აღშვეს. აქ სადაც ჩვენ ვართ, დიდი ხნით ადრე იყო დრამატული თეატრი. ეს ამ თეატრში დავდიოდი მეც თქვენთან ერთად, სხვებთან ერთად, ჩემი თაობის ხალხთან ერთად და ხშირი და ხანდახან მოუშორებელი სტუმარი ვარ ამ თეატრის. მაგრამ ცხადი არასოდეს არ მიფიქრია გამოსულიყავი ამ სცენაზე, მით უმეტეს, როდესაც ის გადაკეთდა საოპერო სცენად, ჩემი ხმის პატრონი მარდო წარდგებოდი თქვენ სცენაზე, არ მიფიქრია. ეს თეატრი მახსოვს დაიწვა ერთი ომის შემდგომ და მე მაშინ ძალიან ახალგაზრდა ბავშვი ვიყავი, მახსოვს სკოლაში წასულს დამწვარი თეატრი დამხვდა. ძალიან საწყენი იყო ეგა, მთელ ქუთაის გული დაწყდა, კიდევ აქ ძალიან ბევრი და სასახელო
ადამიანის საზოგადო მოღვაწე თუ არტისტი გამოდიოდა. შემდეგ ეს თეატრი სასწრაფო დაადგინეს. მახსოვს მაშინ მე მგონი თუ არ ვცდები ერთი იარუსი იყო, მეტი იყო ხავერდი, მეტი იყო სიწითლე, ბენიარუს ლოჟები იყო და მეტი ინტიმი იყო. ხშირად ვიღავი როგორც მოახსენეთ ამ თეატრში ხან ხალხით გაჭედილ თეატრში და ხან სრულიად სარიელშიც. ინგლისელი საზოგადო მოღვაწე და მწერალი ჩესტერფილდი ამბობს, რომ ვინც თავის თავზე კრინც არ ზრავს, ან და ყველაფერს ლაპარაკობს, მას არ ენდობიან. ჩემი ინტერპრეტაციაც ამ გამოთქმის, რომელსაც ისინი მაქსიმებს ეძახიან, შეიძლება ასეთი იყოს, ვინც თავის თავზე არაფერს არ ამბობს და ამ ყველაფერს ლაპარაკობს, იმას ძლენად, ძნელად დაუჯერებენ, ან არ დაუჯერებენ. ჩემი ბოლოდროინდელი აღმოჩენა იყო, რომ თურმე დარვინს არ უთქვამს, რომ ადამიანი მაიმუნისგან წარმოიშვა. თურმე დარვინს უთქვამს, რომ ადამიანი და მაიმუნი წარმოიშვნენ ერთი წინაპრისად. მართალია, ადამიანისათვის არც ეს დებულება დიდად სახარბიელო, მაგრამ რა შედარება იმასთან, რასაც მე პირადად მასწავლინდნენ, მინერგავდნენ, მიჩიჩინებდნენ, თავშიც კი მიჩაჩქუნებდნენ, ამის გამო, რომ მაიმუნისგან ვართ ჩვენს უყველანი გაჩენილი. მაინც შეღავათი აღმოჩნდა ჩემის გაგება და ეს არც თუ დიდი ხნის წინ შევიტყვი, რომ დარვინს უთქვამს ადამიანს და მაიმუნს ყავდა ერთ საერთო წინაბარი, ეტყობა აქედან ორი შტო განვითარდა, ერთი ამათ შტო გაადამიანებულა, მეორე შტო ეტყობა გამაიმუნებულა. როგორ ჩანს ეს პროცესი, ბუნებრივი პროცესი, ალბათ თუ კი ჩვენ ამას ვენდობით და დავიჯერებთ ამ თეორიას. მაგრამ მაინც მიმაჩნია, რომ გამაიმუნება უფრო ადვილია ყოველგვარ ხუმრობის გარეშე, ვიდრე გაადამიანება. ჩემი ეს მოგახსენეთ ბოლოდროინდელი აღმოჩენა იყო. სამი რამის მეშინოდა ძალიან მე, როდესაც გახლდით, როდესაც ეს თეატრი გაუხდა და გადავიდა ამ დრამატული თეატრი იმ შენობაში, რომელიც 21, ჩემი დაანგარიშებით 21 წელი შენდებოდა. Ну, შემდეგ ესეც ჩამოშორდი მაგ აკაურობას დროებით, მაგრამ დაახლოებით ის შიში, რომელიც ამ სამი რამოსი გამო მქონდა, თითქმის დღემდე გამომყვა. დღემდე გამომყვა გარდა იმ შიშისა, რომელიც მართლა უნდა გეშინოდეს, რომელიც ბუნებრივია, ეს იქნება ტკივილი, ფიზიკური თუ სულიერი, მე გეუბნებით, მოახსენებთ აბსტრაქტიულ შიშს. პირველი შიში იყო ასეთი, რომელსაც მე მასწავლიდნენ, მარწმუნდნენ, რომ ენა, შენი მშობლიური ენა აღარ იქნება, ის აითქვიფება სხვა ენებში და ქვეყანაზე გაბატონდება ერთი ენა. ეს მე ძალიან ამსიამოვნებდა მაშინაც კი, როცა ჩვენ ყველაფერი გვჯეროდა, ყველაფერში ვენდებოდით სხვას და ყველაფერი, რასაც გვეტყოდნენ, სავალდებული იყო იმისათვის და დაჯერებული. მეორე ჩემი შიში და ბუნებრივი შიში იყო, ესეც თეორიულად დასაბუთებული იყო მარქსისტულად, რომ ქალაქი და სოფელი გაერთიანდება და არავითარი ზღვარი აღარ იქნება სოფელსა და ქალაქს შორის. მე ძალიან მიყვარდა სოფელი და სულ ფიქრობდი, რომ რატო უნდა გაერთიანდეს ქალაქი და რატო უნდა გაერთიანდეს სოფელი და მათ შორის ზღვარი აღარ მოიქნება. მესამე შიში ჩემი იყო, რომ კომუნიზმი აშენდება მალევე, ამისით ძალიან მეშინოდა. რაც შეეხება ენას, სტალინის თეორია იყო ესა, მარქსისტული თეორია, მაგრამ სტალინი შეღავათს აკეთებდა და ამბობდა, რომ მართალია ენა
ყველა ენა შერწმოდა ერთ ენას, გასაგებია რომელო ენასაც გულისხმობდა, მაგრამ ეს მოხდება დიდი ხნის შემდეგ. მიუხედავად რომ ეს დიდი ხნის შემდეგ მოხდებოდა, მე მაინც შინაგანად ვერ ვეთანხმებოდი ამ აზრს. შემდეგ ბოლოდრინდელმა მოვლენებმა დავარწმუნა, რომ ენები არათუ და კულტურები არათუ ვერ ერწყმებიან ერთმანეთს, არამედ მკვეთრად იმიჯნებიან ერთმანეთისაგან, სხვადასხვა დონეზე დგანან, თავიან პირველ წყაროს, პირველ დედა ენას ინარჩუნებენ და იმედი მაქვს, რომ ქართული ენაც არ შეერწმება სხვა ენებს და დარჩება როგორც თავისთავადი, როგორც მშობლიურ ჩვენ ენა. ასევე იმედი მაქვს, რომ სოფელი და ქალაქიც არ გაერთიანდება, თუ ჩვენი სულმოკლეობა, ჩვენი სიხარბე, ჩვენი მეშანური დამოკიდებულება არამარტო ჩვენი სხვების, ამ სოფელს არ გაანადგურებს. ძალიან სავალალო საყურებელი ამჟამად სოფელი, ძალიან არ არის ლამაზი სახლები, გარდა იმისა, რომ ის ცარიელდება, სამაგიეროდ სახლები მატულობს. თქვენ შეამჩნევდით ალბათ რუსეთში თუ გიმგზავრიათ მატარებლით, დიდი, ძალიან ვრცელი ველები არის, უზარმაზარი მინდვრები და ძალიან პატარ-პატარა სახლები. ჩვენთან არის ძალიან პატარა მიწები და უზარმაზარი სახლები. და სამწუხაროდ ხშირად ამ სახლებში არავინ არ ცხოვრობს. ეს სახლები არის არაკომპანტური, მოუწყობელი და გამოუყენებელი. და ხშირად არც იყენებენ, ზედა სართული დაკეტილი აქვს. სტუმრისთვის დაანგარიშებულია რამდენი კაცი დაჯდება, სად იქნება თამადა და მტერს დავს გასვენებისთვის. მაგრამ თუ ესე იგი ჩვენი შეგნება ამას მაღლა დადგება, ძალიან სასიხარულოა, რომ ესაც უყურებ ქუთაისში, ქალაქ ქუთაისში. შენდება ინდივიდუალური სახლები, ინდივიდუალური პროექტი და გემოვნებით. შეიძლება სოფელმა წაითვისოს ეს მომენტი და არ დაივიწყოს თუნდაც ის არქიტექტურა, რომელიც მას ჰქონდა გასულ საუკუნეში, ამ საუკუნის დასაწყისში. რაც შეეხება კომუნიზმს, მე არ ვფიქრობ კომუნიზმის წინააღმდეგი ვარ, მე მხოლოდ იმ კომუნიზმის წინააღმდეგი, რომელსაც ველოდებოდი. მე ვიცი, რას ნიშნავს სამხედრო კომუნიზმი, ალბათ ცნობდი. ვინ წამოიწყეს სამხედრო კომუნიზმი, ამის გარკვევაც არ იქნება ძნელი და თუნდაც დავაბრალოთ ეს ტროცკის, რო სამხედრო კომუნიზმის მომხრე. მე ვიცი, რას ნიშნავდა სტალინური კომუნიზმი, შეიძლება იმას დარქვეოდა დიდი საკონცენტრაციო ბანაკი მავთოხლართებით. ყოველ შემთხვევაში მე თქვენ არაფერში არ გედავებით, არაფერში არ გარწმუნებით და ჩემი წარმოდგენაში. შემდეგ იყო ამ ხრუშოვი, რომელმაც განაცხადა, რომ ოჩანს უკვე კომუნიზმის ელვარე მწვერვალები და 80-იან წლებში დაახლოებით ახლა უკვე ჩვენ კომუნიზმში უნდა ყოფილიყავით შესული. ნუ ამ იმედით ცხოვრობდა ხალხი, რომ კომუნიზმი იქნებოდა, მე პირადად ცხოვრობდი იმ იმედით, რომ არ იქნება. ყოველ შემთხვევაში ისეთი კომუნიზმი, როგორც მე მქონდა წარმოდგენილი. მოხდა ისე, რომ ამხანაგან გარბაჩოვმა გასულ წელს გამოაცხადა, რომ არავითარი გათანაბრება არ მოხდება. ხალხი არ იქნება ერთნაირი, არ გახდება არასოდეს, ჭკვიანი დარჩება ჭკვიანად, სულელი სულელად, მშრომელი მშრომელად, პატიოსანი პატიოსნად, უკნარა უკნარა, უპატიოსნო უპატიოსნად. ისე რომ რაღაც იმედია, რომ ადამიანები ერთნაირი არ გახდებიან, ერთი ფორმა არ ექმევათ, ერთნაირად არ გაიმარსავენ თავს. იყო ამის ძეთები, მოგეხსენებათ, ჩინეთშიც. ახლა მე მოგახსენოთ, რომ ჩემ გამოსვლას არავითარი ალბათ აზრი არ აქვს, არც პოლიტიკური მიმოხილველი ვარ, არც პოლიტიკოსი ვარ. წერლობაზე უნდა ვილაპარაკო ალბათ, მაგრამ შეიძლება ხალხს არ ამეფრა ინტერესებს დღევანდელ დღის გამო. შაჰაბაზი მოგეხსენებათ, შაჰაბაზი ლექსებსაც წერდა. შაჰაბაზს ასეთი სტრიქონები აქვს: რა დროს სიყვარულზე და პოეზიაზე დაახლოებით ლაპარაკია, როდესაც თოფის ხმა ისმის.
იგივე აზრი, ცოტა მოგვიანებით რუსულ პოეზიაშიც გაისმა, უბრალოდ ამბობენ ხოლმე, როდესაც ქვესა პოეზია დუმს, ქვე მეხები ქუხან. და ამის საუკეთესო დამადასტურებელი ალბათ დღეები, წარედღეები იყო 9 აპრილის. და ჩვენს საზოგადოებას, მე მგონი, ძალიან აინტერესებს. Блот албат штабеждилебац исети злиерия ყოლას იმან და ახლახან გასულებული საბჭოს პირველი ხელოვისა და ძალიან მე პირადად ვთქვით რომ აი თქვენი პირადი штабеждилебები აი ამ ხელოვის შესახებ იბანდონ და თან შახაბაზე რო გაგვახსნა კარგი არის და რა შეიძლება იმას რომ რომ ზარბაზი როცა ზარბაზნები უყარებენ პოეზია დუმს და ახლობით ეს წოდა ალბათ მოგვიანებით არის ნათქვამი და შახაბაზი იქიდან ალბათ ამ სტრიქონებს ვერ წაიღებდა. ცხადია, მაგრამ შახაბაზსაც შეიძლება არ იყოს მის ორიგინალური ნათქვამი, რადგან ყველაფერი რაც იყო იქნება, ყველაფერი რაც მოხდა მოხდება, იმიტომ რომ არაფერი არის ცის ქვეშ ახალ ეკლესიასთან გასწავლის ამ სიბძნეს. რა შეეხება 9 აპრილს წინა გასულ წლის ნოემბრის ამბებს ჩვენ ყველანი ამბებით დამოხტულები ვართ. ყველანი დამოხტულები ვართ ყრილობის შტაბეშდილებებით, ახლახან გასრულებული პირველი ყრილობის შტაბეშდილებებით. პირველი ყრილობა, სადაც დაუფარავად თუ შედეგი მოყვა თუ არა, მას შემდეგ დავინახავთ, მაგრამ დაუფარავად ლაპარაკობდნენ მე რას ფიქრობდა, მე რას. და პირველი დემოკრატიული ყრილობა იყო ალბათ პირველიც კი ამას თავისი ფორმითაც როგორც გვითხრეს. 23 წელს დაახლოებით ერთ-ერთ ყრილობაზე, როდესაც ძალიან გამწვეული იყო ბრძოლა ეგრეთ წოდებულ ყადაღებულ ქართველ უკლონისტებსა და ორჯონიკიძესა და სტალინს შორის და მათმომხრეებს შორის, რომლებიც წინააღმდეგ იყვნენ, რომ საქართველო ყოფილიყო დამოუკიდებელი რესპუბლიკა, ის ქართველი ბოლშევიკებიც კი, რომელიც შემდეგ ჩვენ ძალიან ავითვალისწინეთ სამცხეების სამართლიანად, ისინიც კი მოითხოვდნენ, რომ საქართველო დამოუკიდებლად შესულიყო საბჭოთა კავშირში. ვერ გაიმარჯვეს, ამიტომ უფრო ძლიერი ძალები უწყობდა ხელს, მიუხედავად იმისა, რომ ლენინი თითქოს ქართველი ბოლშევიკების მხარეს იყო. ლენინს ამათგვარად შეუშალა ხელი, რომ გარკვეულიყო მთლიანად ამ სიტუაციაში. მე ამას ახლა ამისთვის არ ვლაპარაკობ, მაგრამ ბოლო ყრილობაზე 23 წელს ორჯონიკიძემ გამოგზავნა დეპეშა, რომ ქართველი დელეგატები თავფირ დასისხლიანებული მოდიან საქართველოში. მე ახლა ვერ ვიტყვი ამას, რომ ამ ყრილობიდან ჩვენი დელეგატები დასისხლიანებული მოდიან, მაგრამ ძალიან დაღონებულნი დაბრუნდნენ უკან. ამის საშუალება ჩვენ გვქონდა პრესის, ტელევიზიის და პირადი შეხვედრების საფუძველზე. დაღონებული იყვნენ იქაც, როდესაც მათ უყურებდით, დაღონებული იყვნენ იმ ატმოსფეროთით, მაგრამ რასაკვირველია, მათ თავიანთ საქმე მაინც გააკეთეს. მე ახლა არ მჯერავს ეგ, რომ ისინი ერწეოდნენ რაღაც კულისებს, იგი ძირ გამომთხრელ მუშაობას, მაგრამ მაინც გააკეთა თავი საქმე, იმ ატმოსფეროთ თუ არ გააკეთეს ჩვენზე ილაპარაკა ბევრი სხვა. ამას თავი ამან თავის შედეგი გამოიღო. არ არის მართალი იმის მტკიცება, რომ ის ხალხი თითქოს დარბაზში უმრავლესობას არაფერი არ ესმოდა, უმრავლესობა თითქოს ინსტინქტურად მოქმედებდა და არ გავიმეორებ იმ სიტყვებს, რომელიც დელეგატების მიმართ იყო ნათქვამი ჩვენს მიერ, მაგრამ თვითონ ყრილობამ იმათ უწოდა, თუ ქართულად ახლა არ შემეშლება, აგრესიული მორჩილი ფრთა. მაგრამ არ გამოდგა საბოლოო ჯამში ესეც მართალი, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ აკეთებდა ბალტიისპირეთი თავიანთ საქმეს, თურმე მთელი შუა აზია და მუსულმანური სამყარო თავის საქმეს აკეთებდა, ძალიან კარგად იცოდნენ რას აკეთებდნენ. მოსკოვის ფთამ ძალიან კარგად იცოდა რას აკეთებდა, ლენინგრადმა იცოდა. ჩვენ ვერ გამოვედით იმ ტრანსიდან, რასაც ქვია 9 აპრილი, სომხეთი ვერ გამოვიდა ამ თავის ტრაგედიიდან, მიწისძვრისთან და იმ სადავო ტერიტორიიდან, რომელსაც მათ ძალიან აწუხებს ყარაბახის ამბავი. ამიტომ რატომღაც დამრეული შტაბეშდილება დატოვა ჩვენმა დელეგაციამ და იმის თქმა, რომ ხალხი ვერ გაიგებდა და ლექცია გამოგვივიდოდა და ესეც არ არის მართალი, იმიტომ სწორედ ლექცია ჭირდებოდათ იმათ. იქ ყველაფერი ფიქსირდებოდა ტელევიზორით, პრესით, ერთი წამოძახილიც
საჭირო იყო ის ლექსიას და ის ამბავს დიდ რომ გაიგოთ იმათ რომ ჩვენ ვიღავით დამოუკიდებელი სახელმწიფო ერთ დროს ჩვენ გონდა სამეფო მრავალი საუკუნეების განმავლობაში მრავალი საუკუნეების მანძილზე და ჩვენი ინსტინქტი ჩვენი კულტურა სამეფო და პოლიტიკური წესწობილებისას სხვა არის ვიდრე სხვისა გამოდიოდნენ იქ დელეგატები რომელიც მოითხოვდნენ და ვერავით ვერ ახსნეს რატომ იყო მოკავშირე რესპუბლიკას რატო ყავდა ამდენი დელეგატი რატო ჰქონდა ამოდენა უფლება როცა ავტონომიურ რესპუბლიკებს არ ჰქონდათ ეს უფლება და ვერავინ ვერ წამოიყვიდა თუნდაც იმიტომ რომ ჩვენ სახელმწიფო ჰქონდა ჩვენ სახელმწიფო ჩავარდით რუსეთს შეუერთით და ჩვენ ევროპის მიერ ნაცნობ ეს ვიცნობ ევროპამ და მის შემდეგ ანექსია მოხდა საქართველოში და დაღლობილი ამორჩით ну აღარფერს ლაპარაკობ კულტურაზე ტრადიციაზე დამწერლობაზე ყველაფერს ერთად ასე იყო თუ ისე ჩვენმა დელეგატებმა თავიანთ საქმე შეასრულეს თავიანთ საქმე მაინც გააკეთეს ყოველ შემთხვევაში დიდი გამოცდილება მიიღეს და თუ კიდევ ასეთი ხრილობა და გონი კიდევ შემოდგომა უნდა შედგეს ეს მათთვის წარე გაკვეთილი იქნება ამაბას ალბათ გამოასწორებენ რაც კურს აკლიათ თვითონ მათ იმას დაამთავრებენ მაგრამ მე მაინც არ მიმაჩნია სწორად ჩხუბის შემდეგ ხელების ქნევა ერთი და იგივე ტკიცება ისევ ტელევიზორში ქართულად და იმასვე კი მტკიცემენ თუ ეს და მეც რაც ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რაც იმათ მარიციან მხოლოდ მთავარი იმათ გავაგებოთ ნუ დაახლოებით მგონი ამ შეკითხვას კი დასაბერებელი უბრალოდ სანამ ჯერ კიდევ შეკითხვები არ შემოსულა რაღაც გაუბედობა დარბაზის მხრივ მე ალბათ კიდევ თავის ნებას ვისმენ ერთი ორი შეკითხვა მოგცეთ შარშან თბილისში გამოაქვეყნეთ თქვენ ესე იგი ინტერვიუ თქვენთან ინტერვიუ აიღეს რომელშიც თქვენ ბრძანებით რომ თანამედროვე საქართველოში ჭეშმარიტი რევოლუციური გარდაქმნა რევოლუცია მიმდინარეობსო საქართველოში და მე უბრალოდ მაინტერესებს თქვენი აზრი გრძელდება თუ არა ეს რევოლუცია ვარ დამთავრდა სიტუაცია დღევანდელ დღეს და ალბათ როცა ეს ინტერვიუ გამოქვეყნდა ცოტა ეს ადრე იყო სიტუაცია რევოლუციური არის ასაკვირელი ამას მე არ ვამბობ მარტო ეს აღნიშნული არის დაფიქსირებული არის და ეს გარდაქმნის მომხრები და გარდაქმნის ინიციატორები ამას ამტკიცებენ რომ ეს თვითონ ეს პროცესი რევოლუციურია მაგრამ იმის მტკიცება რომ ეს რევოლუცია არის იგივე რაც მოხდა 1917 წელს აბსოლუტურად არასწორია ის რევოლუცია იყო რასაკვირველია სოციალური რევოლუცია ის იყო უთანასწორობის წინააღმდეგ ბრძოლის რევოლუცია ის იყო კლასობრივი ბრძოლის რევოლუცია ჟორდანია ნოე ჟორდანია თავის წინში წერს რომ ჩვენ აღვედურობენ რომ თქვენ რევოლუცია საქართველოს პოსტით მიიღეთ კი ასე აცხადებს ჩვენ მართალია პოსტით მივიღეთ რადგან ტელეგრამა გამოგზანა ახლა დამტკიცებული არ არის ეგ იყო ჩხეიძე ეს იყო ნოზაძე თუ სხვავინა მაგრამ გამოვიდა ასე ტელეგრამა საქართველოსში რომ თავრობაზე გარდაიცვალა და იმოქმედეთ საქართველოს დაბნეული იყო ამ რევოლუციას ვერაფერი ვერ გაუგეს თავი დაბოლო კარგა ხანი დიდი ხანი ეხვეწებოდნენ თავარ მართებას თუ რაც იყო თავარ სარდლობას რა ვქნათ უთხრიდნენ მოსკოვში რა ვქნათ იქიდან მოდიოდა გასაღები რა ძგინათ ისკენ თვითონ ჟორდანი ამბობს სხვადასხვა იმათმაც პოსტით მიიღეს რევოლუციაში მოსკოვში და პეტროგრადში რომ არ აღიარებული იყო გარნიზონი ჯარის ნაწილები იქ არავითარი რევოლუცია მოხდა ნუ ახლა რამდენად მართალია ჟორდანია ჩვენას ამის მტკიცების თუ არ არის ალბათ არ წაშველება მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს რევოლუცია იყო კლასობრივი ბრძოლა ლენინმა სხვადასხვა გაზეთებში წაიკითხა რომ რუსეთში რევოლუცია მოხდა შვეიცარიაში მოხდა ეგამა ისე რომ ჩვენი დღევანდელი გარდაქმნა იმ რევოლუციას მე მგონი არაფერ ჩამოგავს ეს უკვე ეროვნული ბრძოლა არის ეს ის სახელმწიფო აპირებს დაშლას თუ უნდა დაიშალოს თუ რა პროცესი ხდება ძველი გასარგებია რომელიც ძალით იყო შეგონწიცებული თავის დროზე და ის ხოხულა უმტკიმებულად არ დაიშლება ძალიან რთული პროცესი მიმდინარეობს და არაფერი შემთხვევით არ ხდება არც ის ამბავი არ მოხდა რა შემთხვევით ფერგანში რაც მოხდა
არც ის პრობლემა ალბათ ამაზე თუ ექნება ლაპარაკი, არ წამოჭრილა შემთხვევით, რასაც ამჟამად დაარქვეს ეს თურქი მესხების პრობლემა. თურქი მესხები ალბათ სწორი არ არის. მესხეთის თურქები ალბათ უფრო სწორი იქნება. მაგრამ ჩვენც ამჟამად აღარ ვიღებთ მასა მესხებზე, იმიტომ რომ ისედაც ქართული უნდგომარობა გვაქვს თვითონ რესპუბლიკაში და კიდევ ერთი კერა, რომელიც ქართული წარმოშობისა კიდევ მიუმატოთ ამ სიტუაციას, ცოტა რაღაც გაუგებრობას თუ გამოიწვევს მაინც თუ სხვა რამეს არ. დაახლოებით ეგ და მესხებზე ალბათ შემდეგ. იქ იმავე ინტერვიუში ერთის პატარა შეკითხვაც, ესე იყო ერთი ცნობილი ქართული პოეტის ესეთი ტაეპი. დასჭირდა ინტერვიუერს, რომ დღეს, უფრო სწორად არა, ფრაზა იყო, რომ დღეს თითქოს ერიც და ბერიც საქართველოში აბსოლუტურად ერთნაირად აზროვნებს. და თქვენ რაღაც განსხვავებული აზრი ჰქონდა, რამდენადაც მახსოვს, თუ შეიძლება, რომ გავიხსენოთ თქვენი აზრი. ეს იყო ერი და ბერი, მაგრამ ახლა ჩვენ არ დავასახელებთ, ვინ თქვენს, ამას მნიშვნელობა არც აქვს. მაგრამ ეს შეთავაზება არც თუ ზედაპირულად წარმოშობილი. შეიქნა ის აზრი, რომ ჩვენ უკვე ხალხი საზოგადოებებია არაფორმალი თუ ფორმალური და ხელმძღვანელობა, უფრო სწორად ხელმძღვანელი, რომელიც ამ რესპუბლიკას სათავეში უდგა, ერთნაირად აზროვნებდით, ერთნაირად მოქმედებდით. ეს შეთავაზება შეექნა რამდენიმე სტიქიურმა უბედურებას სვანეთთან დაკავშირებით, შეექნა მესხურმა მესხეთის პრობლემამაც, შეექნა გადასახლებამ, გადმოსახლებამ, ქართული ენის განმტკიცებისა და აღორძინების გეგმამ და პროექტმა და მიღებულმა დადგენილებამ ბევრ არამდენ. მაგრამ გამოირკვა, რომ ერი და ბერი ერთად არ იდგა. უფრო მეტიც, ახლა ცოტა უხერხული კია, მაგრამ მე მაშინ ისესთვი, რომ ეს იმას ნიშნავს, რომ გელი და ცხვარი ერთად ძოვდნენ მეტი. ეს ცოტა რთული პრობლემა, გელი და ცხვარი ერთად. ძნელი საგუებელია და ეს მართლაც დამდგიცდა. მაგრამ ეს ილუზია იყო და დიდი ამალით ჩვენი საზოგადო მოღვაწეები, მწერლები დიდი ამალით ერთმანეთს დაუყვებოდნენ, მიყვებოდნენ. მოგლოდ ამ ამბავს და მეთქო, რომ ეს ინტერვიუ გამოქვეყნდა ნოემბრის მიწურულს, როდესაც უფრო სწორად სანამ დაიწყებოდა ეგრეთ წოდებული ცნობილი გაფიცვა და ისა შიმშილობა ახალგაზრდობისა. ჩვენი დელეგატების არჩევა და ყრილობაზე გაგზავნა ფაქტიურად ძალიან ცუდად ჩატარდა. ჩატარდა თუნდაც იმიტომ, მე არ ვიცი სხვა რესპუბლიკებში როგორ ჩატარდა, მაგრამ ლენინგრადის ოლქი ამის მაგალითია. იქ მოხდა ისე, რომ არაირჩიეს პარტიული მუშაკები, ხელმძღვანელი პარტიული მუშაკები და აირჩიეს ის, რომელიც ხალხს უნდოდა. ჩვენთან ფაქტიურად მოხდა ისე ძველებურად, როგორ ხდებოდა, მოხდა დანიშნა. მე დაბეჭდებით შემიძლია ჩემი მხრიდან თქვა, რომ ყველა დანიშნეს საქართველოში, გარდა რამდენიმე რეციდივისა. არ გულისხმობ იმას, რომ შემოქმედებითა კავშირებმა აირჩია ელდარ შენგელაია, კინოკავშირმა აირჩია თეატრონის საზოგადოებრივმა თეურ ჩხეიძე, აირჩია მწერალთა კავშირმა ოთარ ჭილაძე და ალბათ სხვაც. ეს მოხდა ნამდვილი არჩევნა. მოხდა ერთი რეციდივი, ანუ ორი წარმოიცა დანიშნის გარეშე, მაინცა და მაინც დაუპირისპირეს ერთმანეთს. იგა ლორტკიფანიძე, პარმენ მარგველაშვილი. ახლა პარმენ მარგველაშვილმა გაიმარჯვა და უნდა გაიმარჯვა ალბათ, რადგან გაიმარჯვა და ხალხმა იმას დაუჭირა მხარი, მაგრამ არ იყო ეს დაწყვილება სწორი. უნდა დაეწყვილებინათ რომელიმე ცენტრალური კომიტეტის მუშაკთან, ან თუნდაც ცეგას დივანთან. მაშინ გამოჩნდებოდა, ჯერ ორი საქმე გაკეთდებოდა, აირჩეოდა ღირსეული და გაირკვეოდა, როგორ უყარს ხალხს, თუნდაც რომელიმე ცეგას დივანი. მოხდა ისე, რომ მარგველაში აირჩიეს ძალიან კარგი მოხდა, მაგრამ გიგა ლორტკიფანიძე დარჩა და ძალიან სამწუხაროა საქართველოს, იმიტომ რომ გიგა ლორტკიფანიძეს შეეძლო ის ფუნქციები, რაზეც ჩვენ გულისხმობდა, გაიწია და სახაროზე არანაკლებ შეჭრილი იყო იქ ტრიბუნაზე იქნებოდა თუ სხვა. სეიგი დაგაი თხოვსმა ეკითხებს დაიწყებდე. ჩვენი საღამოს სამყვანი ვინ არის თუ იცნობ, თქვენ გავაცანეთ რა. ჩვენი საღამოს სამყვანი ხართ ტელევიზიის მუშაკი, წერალი, თარგმნელი, იუმორისტი,
გიზოს არ მოს. Сеги, შეკითხვა ბატონ რეზოს. მოგეხსენებათ ლენინის დროს? არის მის შემდეგ? დაგიდგები ბოჩო. მოგეხსენებათ ლენინის დროს განხორციელდა ნეპი, ახალი ეკონომიკური პოლიტიკა. დღეს ყველაფერ ამას პერესტროიკას, ანუ ქართულად გარდაქმნას უწოდებენ. თქვენი აზრით, გავს ისინი ერთმანეთს თუ განსხვავდებიან რაიმეთი? გვარს არაზე შემკითხული ზოგი. ხო, ნეპი ესე იგი ახალი ეკონომიკური პოლიტიკას ნიშნავდა. და როგორც ცნობილია, ამ პროცესმა და ამ ნეპმა ძალიან უცბად გამოიღო შედეგი. ამ გარდაქმნის ჩვენ პერესტროიკას არ უძახით, ჩვენ მსოფლიო უძახით და სწორად ვიქცევით ვიდო ისედაც დანაგვიანებულია ჩვენი ენა და ვცდილობთ, რომ ავიცილოთ ყველა. Ну, калкებს ვერ გავურბივართ, მაგრამ რუსული შემოტანილ სიტყვებს ვიცილებთ. და ისიც კარგი ფაქტი მოხდა, რომ ბეისბოლს თუ არ ვწდები, კეტბურთი დაარქვეს და ესეც კარგია. ამიტომ გარდაქმნას ვიტყვი ჩვენ და ეს გარდაქმნა და ის ნეპი, ну, ალბათ ამათი პრინციპებიდან უკან დახევას გავს თითქოს, არ ვიცი. მაგრამ ნეპმა გამოიღო შედეგი და ახლა ამას შედეგი გვიან მოაქვს. იმიტომ გამოიღო შედეგი, რომ ნეპი, როდესაც სანამდე ნეპამდე მივიდოდით, ის ხალხი, რომელმაც ეს ნეპი მიიღო და ამ უგანდახევაში ჩაერთო, ისინი მზად იყვნენ ამისათვის. მზად იყვნენ და ყველაფერი გამზადებული ჰქონდა და ისევ გახსნეს დუქნები, ისევ დაიწყეს ვაჭრობა. ახლა ამისათვის, ამ გარდაქმნისთვის ხალხი მოუმზადებელი აღმოჩნდა. არათუ მოუმზადებელია, უნდობლად შეხვდა ხალხი. ამიტომ ალბათ ამიტომაც გაჭიანურდა. ეს პროცესი გარდაქმნისა შემზადებული არა. ჩვენთან შემზადებული არის, ძალიან შემზადებული არის და სტრუქტურულად, ადმინისტრაციულად საბჭოთა კავშირი ისევ საბჭოთა კავშირია. შემზადებულია, რომ ისევ უკან დაბრუნდეს და პერესტროიკას დაანებონ თავი და ისევ ახალი დაიწყო. ამისთვის ყველაფერი მზადა, რომ ისევ აღდგეს თავის ფუნქციებში. ის უკანონობა, რაც იყო უკანონობა, ის სახელმწიფო უშიშროების კომიტეტი ყველა თავის კლანჭებს გამოარჩენს, ამისათვის მზად არის საზოგადოება და ამ გარდაქმნისათვის ცოტა მომზადებელი აღმოჩნდით ფსიქოლოგიურად. ამ რამდენიმე დღის წინათ რადიოსადგომას სლობოდამ გადმოსცა მოსკოველ კორესპონდენტის ცნობა, რომ 12 ივნის საბჭოთა პრემიერმა რიშკოვმა განაცხადა, რომ მინისტრთა საბჭო მზადა განიხილოს ეგრეთ წოდებული თურქი მესხების, ანუ თქვენებურად მესხეთელი თურქების საქართველოში ჩამოსახლების საკითხი. მიგაჩნია თუ არა, თუ ეს განხორციელდა ეს აქცია გონივრულად? ივანე ჯორბენაძე. ეს თურქი მესხების პრობლემა ძალიან რთულია და მკინეული. მოგეხსენებათ, ჩვენ განთიადში გამოაქვეყნეთ ლატიფშა პარატაშვილის წელი წერილი თუ მოგონება. მესხების საკითხი მოგესწრებათ, როგორ მოხდა მათი გადასახლება, რომელ წლებში მოხდა. მაგრამ მანამდე ის რთულად იდგა ეს საკითხი. ნუ რთულად თავიდან ისტორიულად, რომ ესაც მათ ისინი გამახმადიან ეს. მაგრამ თვითონ ამ პროცესს სანამდე გამახმად, როდესაც გამახმადიანდნენ ქართველები, იქ ჩამოსახდნენ, როგორც ამბობენ, ჩამოსახდნენ ესე იგი ნამდვილი თურქები, ესე თარაქამებს უწოდებენ თუ არ ვცდები და ჩამოსახდნენ ქურთებიც. ახლა ამტკიცებენ თითქოს, რომ ისინი ნაკლები რაოდენობით და ადგილობრივი მესხები და გათურქებული მესხები უფრო ბევრი იყვნენ. ცხადია, ბევრი იყვნენ, მაგრამ შემდეგ მას მერე ალბათ 44 წლიდან გავიდა 45 წელი თუ არ ვცდები და ის თარაქამები როგორ გამრავლდნენ, ის ნამდვილი თურქები როგორ აღორძინდნენ, ჩვენ ამაზე ახლა უკვე არავითარი ცნობები არ აქვს. ჩამოსახლება ეს რაც რადიოსადგურმა თქვა, მე არ მომისმენია, მაგრამ თვითონ რიშკომა განაცხადა, რომ ჩვენ დროებით ვასახლებთ რუსეთში, რადგან საქართველო ახლა მზად არ არის, თავიანთ გაჭირება ყოფნით და შემდეგ ისევ დადგება ეს პრობლემა. დადგება ძალიან მწვავედ. ჩვენ იქიდან ვერავარჩევთ, რომელია წარმოშობით ქართველი, რომელია ნამდვილი თურქი, რომელია თარაქამა, რომელია ქურთი.
რომელია მოგზანელი. თავის დროზე იქნა დაშვებული უკანონობა, დაშვებული უზარმაზარი შეცდომა. Და იმის მაგივრად, რომ გვეზრუნა მაშინვე იმათ გაქართველობაზე, იმათ ქართულ კულტურის შეტანაზე, ჩვენ ისინი ერთხელის მოსმით გავასახლეთ. Ამ პროცესმა მიიღო უკუშეკცევით ხასიათი, ისინი ძალიან გამრავლდნენ, ახლა აზვირთებულ ტალღასავით მოგვადგენ უკვე ჩვენ. Ну, რამდენი რა პრობლემები არსებობს ახლა? მაგის გარდა 1000 პრობლემა გვაქვს, მაგრამ იქნებ ეს უზბეკეთს ვერ შეეგუებინენ, იქ ტრაგედია მოხდა. აქ რო დავასახლოთ, მანდამაინც საზღვარზე უნდა დასახლება, იქნებ ამათაც ვერ შეეგუონ. იქნებ ნაწილი აზერბაიჯანელებისა წაიყვანოს თვითონ აზერბაიჯანმა და აქ დასახლდნენ მესხელი. ან თურქეთში წავიდნენ, ან რაღაც პრობლემა მოსანახავი იყო, რომ ჩვენთან ძალიან რთულია ყველას თავშეფარება. საინტერესოა ის ფაქტიც, რომ ეს ხალხი, რომელიც ქართველებად თვლიდნენ თავს, მოხდა ისე, რომ 1923 წელს ყველა ეს უკლებლი დაიწყეს აზერბაიჯანელებად დაწერა. 23 წლიდან. რა პოლიტიკური მოსაზრებით აკეთებდნენ ამას, ორჯონიკიძე და ორჯონიკიძე ამას ასახავს. მარტო ვერ გადაწყვეთ, ახლა გავგებარია. მხოლოდ იმდროინდელი პოლიტიკური სიტუაცია განახობს იმას, რომ ძალიან ეფერებოდნენ იმდროინდელ თურქეთს. ჩვენ იქ ხელს აგვაქვს თურქეთის, სომხეთის, საქართველოს, აზერბაიჯანისა და შეთანხმება. დაქსვედი მარტი 21 წელი დავარწმუნე, რომელიც მოსკოვში შედგა და შემდეგ ოქტომბერში ყარსი შეთანხმება ისევ თურქეთი, აზერბაიჯანი, საქართველოს, სომხეთი და იქ რაღაც ხელშეკრულები დაიდო, რომელიც ჩვენ არ ვიცით, რომელიც უნდა გამოქვეყნდეს. და რატო ეთამაშებოდნენ ასე, რატო უნდოდათ, რომ ბევრი თურქი ყოფილიყო საქართველოს და ბევრი აზერბაიჯანელი, ეს ბოლომდე გარკვეული არ არის. არის ასეთი კითხვა, უდავო ალბათ, რომ ქართველმა და აფხაზმა ხალხებმა კვლავინდებურად, უწინდებურად ურთიერთ მეგობრობის ატმოსფეროში უნდა იცხოვრონ. ეს აუცილებელია როგორც ერთი, ისე მეორე ერისათვის. ჩვენი აზრით, მარტის ბოლოს რამ გამოიწვია ჩვენ შორის დაძაბულობა და ხომ არ შეინიშნებოდა ამ დაძაბულობაში პროვოკაციის ელემენტი? დათონებს იწვილის. დაძაბულობა რამც გამოიწვია აფხაზეთსა და ჩვენ შორის, ეს თქვენ იცით. ფაქტი, რაზეც მოხდა ეს აქცია, ესეც ვიცით. ეგრეთ წოდებული ლიხნის ყრილობამ გამოიწვია და ბოლოს რასაც მოყვა 9 აპრილის ტრაგედია, ესეც გასაგებია. მაგრამ პრინციპში გამოიწვია იმან, რომ ამაზეც გამოაქვეყნეთ ჩვენ საინტერესო წერილი მეხუთე ნომერში, ტოვარჩიშვილი ციან არდაშელიას. აფხაზურ კოზირს დიდი ხანი ათამაშებდა რუსეთის მკითხრობელობა, როგორც უწოდებდნენ მაშინ. ის ხელისუფლება დიდი ხანი ათამაშებდა. ეთქობა ეს სურვილი, რომ აფხაზური კოზირი კიდევ გაითამაშოს, ნუ არ განელებიათ. აქ ძალიან რთულად დგას საქმე. ყველაფერი შედეგია იმ წაღრუებისა, რომელიც წლების განმავლობაში ხდებოდა. სულიყო ლაპარაკი, არაფერი არ თქვათ, არაფერი არ უპასუხოთ, ასე დავდოთ, ასე. არ გვინდა, არ გავამწვავოთ, არ გავამწვავოთ, არ მაგრამ ამა გამოიწვია სხვა. სულ ახლა ხან გაზეთში გამოქვეყნდა, სადაც აფხაზეთის დელეგატის წერილია, სიტყვა არის ყრილობისა, იქვე არის მარიკა ქალბატონ მარიკა როთიბანძის ძალიან პატარა წერილი. ძალიან პატარა წერილი, მაგრამ ძალიან არსებითად და ტევადად არის მოთხრობილი მთელი აფხაზური ერის ისტორია და ურთიერთდამოკიდებულება ჩვენთან. ძალიან კარგად. მაგრამ მე მგონი იქ არ არის ნათქვამი იმ ფაქტზე, რასაც ხელი ჩაჭიდეს აფხაზმა, აფხანაგებმა და კერძოდ იმ ყრილობამ, იმ ხალხმა, რომელსაც არ უნდათ, რომ მეგობრ ურთიერთობაში იყვნენ ქართველებთან. ეს ფაქტი არის ის, რომ 21 წელს აფხაზები ამტკიცებენ ლენის ბრძანებით ჩვენ მოგვენიჭა დამოუკიდებლობა. ეგ არასწორია. ჯერ ერთი ლენინმა შეიძლება ხელი მოაწერა ამ დეკრეტს, მაგრამ ეს სტალინის ძალებით მოხდა და ორჯონიკიძემ გააკეთეს და ორჯონიკიძეს ამას გარკვევით უწერია. ჩვენ, ორჯონიკიძე ამბობს, აფხაზებს მივეცით დროებით დამოუკიდებლობა.
ისინი თვითონ შეხედავენ ამ სიტუაციაში და დაბრუნდებიან სულ მალე ისევ ქართულ ხალხთან ერთად. შემდეგ წერია სხვა სიტყვაში. ჩვენ მართალი აფხაზმა კომუნისტებმა გთხოვეს დამოუკიდებლობა. ჩვენ აუსრულეთ ეს, რადგან იმათ მოშუშებულად ის ჭრილობები, რომელიც მათ მე შეხურო, დარობა მიაღენა. მაგრამ 3-4 თვის მერე იგივე კომუნისტებმა მოიწვიეს ჭრილობა და მოითხოვეს საქართველოს დაბრუნება. ეს ფაქტი, რომ მათ დამოუკიდებლობა არ მიუღიათ, მეტყველებს იმაზე, რომ ამის შემდეგ იყო ფედერაციის ჩამოყალიბებაზე ლაპარაკი. შეიქმნა ფედერაცია, განუწყვეტლი ფედერაცია. ფედერაციაში გაერთიანდა სომხეთი, აზერბაიჯანი, საქართველო. სომხეთი, აზერბაიჯანი, საქართველო. დაბრუნდნენ საქართველო, აზერბაიჯანი, სომხეთი. იქ აფხაზეთზე რა საქმე ლაპარაკი არ არის, იმიტომ რომ აფხაზეთ როგორც დამოუკიდებელი ერთეული არ არსებობდა იმ დროს. ბოლო-ბოლო პირველად როდესაც ჩვენ ჭრილობებს უშუშებდა ორჯონიკიძე აფხაზეთს, აფხაზეთ დაპყრობილი იყო. დაპყრობილი იყო მეცხრე არმიის მიერ. საქართველოს ძირითად ყურადღება გადატანილი იყო მე-11 არმიაზე, რომელიც მოდიოდა თბილისიდან, აღმოსავლეთიდან, მამისოლიდან, ლაგოდეხიდან. მართალია დიდი ვერაფერი წინააღმდეგობა გაუწიეს ის ვერც მე-11 არმიას, მაგრამ ის მეცხრე არმიას ჩამოვიდა თლად უბოდიშოდ. იმათმა იქ დაამყარეს თავის რევკომები, სანამდე გასაბჭოვდებოდა საბჭოთა საქართველო, სანამდე აკაკი ჩხენგელი ეტლით ელისეის მინდვრებზე საფრანგეთის პრეზიდენტთან მიკონდა რწმუნებები, რომ საქართველო იცნო თელმა ქვეყანა, უკვე წითელი ჯარი საქართველოს შეხოსული იყო და სტალინს უკვე მიღებული ჰქონდა დეპეშა, რომ წითელი დროშა ფრიალებს საქართველოზე და დამოუკიდებელი რესპუბლიკა არ არის. ამიტომ აფხაზეთმა მოასწრო გამა. ახლა ძალიან როდესაც გართულდა ეგ საკითხი, მე მგონა ასეთი წინადადება იქნებ, რომ იერი ხშირა აფხაზეთი იერი არ არსებობს ქართველი, რომელსაც რაიმე სიძულვილი და პირიქით ტრადიციული სიყვარული არ ქონდეს აფხაზეთის მიმართ და კერძოდ მცნება აფხაზის მიმართ. მე ისიც გიმინახავს, რომ თქვათ ჩვენ რეგიონებში, კოლხეთში, სამეგრელოში კიდევაც ამაყობდნენ, რომ აფხაზი ვარ, აფხაზი ვარ, წინაპარი აფხაზი ვარ, ვიღაც ბებია თუ შესანიშნავი და სამაგალითო პოემა დაწერა აკაკი წერეთელმა. სამაგალითო ნათესაობა ჰქონდა, მეგობრობა ჰქონდა შერვაში წერეთელმა. სამაგალითო ქართველები იყვნენ შერვაში წერეთელმა. სამაგალითო ძეგლები ყო აფხაზეთში. გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფე ბაგრატ მესამე აფხაზეთის მეფე იყო უპირველეს ყოვლისა. საქართველოს დედაქალაქში, აფხაზეთის დედაქალაქში ააშენა დიდი ბაგრატის ტაძარი საქართველოს ერთიანობის სიმბოლოდ. ააშენა ბედის ტაძარი, რომელშიც დაიმარხა. თვითონ გარდაიცვალა ტაოში. დღევანდელისე ჩვენს მიტაცებულ მიწაზე გარდაიცვალა. და რამოდენად ძლიერი იყო და შეგრული იყო მაშინ საქართველო, ჩამოასვენეს ტაოდან და დამარცხეს ბედიაში აფხაზეთში. მისი სურვილის მიხედვით. ესე იგი ერთიანი და ძლიერი იყო საქართველო. ახლა ხდება ასე დიდი ხნის შემდეგ თავიანთი შეცდომებითაც, როდესაც მათ ისლამი მიიღეს, როდესაც ისინი უბოდიშოდ და დაუკვირებლად გაიხიზნენ თურქეთში. და როდესაც ქართველების სიძულვილის გამო საკითხი ენის ლიკვიდაციაც კი დაიწყეს და იქამდე მივიდა, რომ აღარ უნდა თავიანთი ენაც კი აღარ უნდა და საქართველო თუ ერი ენას დაკარგავს, ეს ხდება ერის თვით ლიკვიდაცია, რადგან იგი დაკარგავს იმ ციხის გასაღებს, რომელშიც ის. ისე რომ ეს პრობლემა რაღაც ძალიან მტკივნეულია, როგორც აღნიშნავენ, ეს ჩვენი გადასაჭრელია და არასხვისი. ჩვენი მეგობრობის ერთობლივი საუბრისა და შეთანხმების შედეგი უნდა იყოს ყველაფერი აფხაზეთსა და ქართველებს შორის. ძალიან ბევრი შეკითხვა უნდა, ძალიან ბევრი. და ხომ არ იქნება ინებებით, რომ დაგვიწანდეთ ეს? რას გვეთქვით რუსთაველის საზოგადოებაზე? რუსთაველის საზოგადოებამ შეასრულა რა საქმეა, ბევრი იტვირთა და ბევრი რამეც გააკეთა. მაგრამ რუსთაველის საზოგადოება მაინც ზემოდან დაშვებული წყალობა იყო. უფრო მეც ვიტყვი, ცოტა უხერხული კი არ, მაგრამ ეს იყო ის ძვალი გადაგდებული, რომელიც სიამონები დაიტაცა ქართველმა ინტელიგენციამ. რუსთაველის სახელს ამოფარება პირველი შემთხვევა არის. ჩვენმა ხელისუფლებამ რუსთაველი გამოიყენა
ექსტრემალურ სიტუაციაში სამჯერ. პირველი ეს მოხდა 1921 წელს, ну, როდესაც ძალიან გართულებული იყო სიტუაცია, ცხადია, შემოვიდა 11 არმია, მყარდებოდა ახალი ხელისუფლება, მეშევკების გავლენა ძალიან ძლიერი იყო. მაშინ გაიღეს ერთი წყალობა და ქართულ არტისტულ საზოგადოებას დაარქვეს რუსთაველის სახელი. და მას შემდეგ არის რუსთაველის თეატრი. მეორე ექსტრემალურ სიტუაციაში რუსთაველი დაჭირდათ 27 წელს. როდესაც საშინელი რეპრესიები 28-29 მაშინ გადაიხადეს რუსთაველის იუბილეო. ახლაც დაჭირდათ ეს რასაკვირველია. როდესაც გახდა ილია ჭავჭავაძის საზოგადოება, როდესაც დაიწყო აღმოცენება არაფორმალურმა საზოგადოებამ, როდესაც გაიღვიძა ეროვნულმა ინსტინქტმა. ახლა რა მოხდება? ბოლო ყრილობა ფაქტიურად, ბოლო არჩევნი ფაქტიურად, რომელიც ჩაიშალა, მხოლოდ ერთი მოხდა, რომ კარგი საქმე და დიდებული არჩია საგანგი ბაქრაძე. რაც რა მოხდება, რას გააკეთებს, ამაზე რაღაც მოგახსენებთ, მაგრამ ის კი არ რომ ამ ხერხმა ორი წლით საზოგადოებრივი აქტივობა შეაფერხა. ორი წლით არ წარმოიშვა და არ ჩამოყალიბდა სახალხო ფრონტი. აი რუსთაველმა შეუშალა ხელი. ახლა უკვე საზოგადოებრივი შეძგნება მივიდა იმ აზრამდე, რომ რუსთაველის საზოგადოებაც ყველა საზოგადოება უნდა გაერთიანდეს სახალხო ფრონტში. ალბათ სახალხო ფრონტში უნდა გაერთიანდეს ახალგაზრდაც, ხანდაზმულიც, პარტიულიც, უპარტიოც, სახელმწიფოს ხელმძღვანელი და პარტიული მოღვაწეც. და ნუ რასაკვირველია, ყველა საზოგადოების ყველა ფენის წარმომადგენელი. ალბათ ერთად უნდა მოქმედოთ ისე, როგორც მოქმედებენ პარტიის პირებში. ხო, ძალიან რთული შეკითხვა. გაირკვევა თუ არა 9 აპრილის ტრაგედიის მთავარი დამნაშავის ვინაობა. მეგ ჩემი გადასაწყვეტი ცხადი არ არის. ამაზე პასუხის გაცემა ძნელია. მაგრამ მე მინდა ერთი მაგალითი მოვიყვანო. 1918 წელს ზაფხულში, ივლისი იყო, ეკატერინბურგში, რომელსაც შემდეგ სვერდლოვი ეწოდა, დახურიტეს მეფის ოჯახი. დედიან ბუდიანად ამოჟლიტეს. მეფე, დედოფალი, უფლისწული, 4 ქალიშვილი და თანხლები. ეს ბურუსით იყო მოცული ეს ტრაგედია. ყველამ იცოდა, რომ ეგრე მოხდა. ახლა დაწრულები თქვენ ყველას ადენეთ თვალს ხადია და ჩემსავით კარგად იცით ალბათ ეს ამბავს. გამოქვეყნდა დაწრულები, როგორ დახურიდეს, როგორ შევიდა, ვინესროლა, ვის რამდენი ესროლი, რამდენი ტყვია დაიხარჯა. ქალიშვილებს რომ კორსეტები ეცვა თურმე, ტყვია მარ გაატანა, მე ხიშტები გაუყარეს მუცელში, როგორ დამარხეს, როგორ არ ჩაიძირა მიწაში, როგორ წავიდეს ცეცხლ. 10 საშინელება. ყველაფერი ამის ბრძანება გაცა სვერდლოვის საბჭოს თავმჯდომარე ვინმე ბელო ბოროდოვმა 27 წლის გაცმა. და შემდეგ ფაქტის წინაშე დარეგა ხრილობაზე და ტელეფონით, როგორც ამბობენ წერილა, აიღო სვერდლოვმა და სვერდლოვს მოახსენეს ეს სვერდლოვმა ხრილობას და ნუ შემდეგ ალბათ ამიტომაც დაერქვა იმ ქალაქს სვერდლოვი, თუ როგორ მოხდა ეს, არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში ძნელი დასაჯერებელია, რომ ბელო ბოროდოვმა ამოხოცა მთელი მეფის ოჯახი. დარევისგან ბრძანება არ მოხდა. დღემდე ეს გაურკვეველია, ვინ გაცა ბრძანება. ხო და თავიანთი მეფე და თავი უფლისწულები გაიმეტეს დღემდე ეს. ხო და ალბათ ძნელი დასაჯერებელია. ასეთი შეკითხვა არის. საბჭოების ყრილობაზე ერთ-ერთმა დელეგატმა ახსენა, რომ ლენინი დავასაფლავო დედამისის ანდერძის თანახმად. ქრისტიანულად. რამდენად მიზანშეწონილი გაჩვენებდა.
მეორე შეკითხვა შეიძლება ეს გავერთიანოთ ალბათ რა ვიცი. ამ ხრივ გადასახედით ხომ არა ამ თაზმიტის საკითხიც. პირველი ძალიან რთულია და მეორეც არ არის იოლი, მაგრამ სხვათა შორის მე მინდა მოახსენოთ, რომ ალბათ ჩემი დაპირებით, ჩემი გამოკითხვითაც ბევრმა არ იცის, რომ 1953 წელს მარტშივე სტალინის სიკვდილის დროს დასაფლავებულიც არ იყო სტალინი, საბჭოთა კავშირის ცენტრალურ კომიტეტმა და მის დასაბჭომ მიიღეს დადგენილება ქალაქგარეთ პანთეონის აშენებისა და ლენინის გადასვლების. ეს დადგენილება გამოქვეყნდა ყველა ცენტრალურ გაზეთებში. თქვენ შეგიძლიათ გადაშალოთ პრავდა ჟურნალები და ყველგანაც დაბეჭდილი. ეს დადგენილება მიღებული იყო ბერიას სიცოცხლეში. ეს დადგენილება ახლა უკვე ეს რამდენად არასწორი არ რამდენად დაპირება ჩემი სწორი არ ვიცი, ბერიას სიკვდილის შემდეგ იქნა მივიწყებული. თორემ ალბათ, ნუ რას აპირებდნენ არ ვიცი, კრემლის კედლიდან სულ ყველა ეს ვიცაღავთ იქა. აპირებდნენ იმ პანთეონში გადასვენებას. ანუ როგორ დაკრძალავდნენ ლენინს ეს არ ვიცი, მაგრამ ისიც არ ვიცი მართალი გითხრა იმ დელეგატმა, რომ თქვა, რომ ტედის ანდერძი თუ ასეთი იყო, ყველა ქრისტიანულ დედას უნდა ანგარიში გაეწიოს პირველ რიგში, ანგარიში უნდა გაეწიოს კრუბსკაიას, რომელმაც დანამდვილებით მოითხოვა მისი ვარაგებულიყო ამხელა მაუზოლეუმი, ანგარიში უნდა გაეწიოს ტრადიციას, ქრისტიანობას, ხშირად ამბობენ, რომ დაუმარხავი კაც სოდოა, მართლა სოდოა ყოველგვარი ადამიანური გაგებით. თანახმად, სხვათა შორის დამტკიცებულია, რომ შეიძლება ეს წერილი, რაღაც წერილი გამოქვეყნდეს, შეიძლება ამასაც დამტკიცებულია და დაბეჭდები დამტკიცებენ ეგვიპტეში, იმ მუზეუმებში, სადაც მუმიები ნახება, რომ მუმის შენახვის წესი ჩაბარდა იმ დროს, რომ არ არსებობს, არ შემორჩენია დამუმიების რეცეპტი და წამალი. ახლა ეს გასარკვევია, რომ ხალხი, რომელიც ვერ არკვევს, რომ იმ ბომბში რა რეცეპტი იყო და რა წამლავი იყო და რა საწამლავი იყო და რა გაზები იყო, ეს ვერ გაარკვევს. ამ ეგვიპტურ მუმიის და დაბალზამების წეს როგორ აღადგენდნენ და როგორ ისწავლეთენ, ესეც გასარკვევია. ხო არა, ამ ხრივ მთაწმინდაზე ხომ არ არის გადასახედია. მთაწმინდაზე გადასახედია, რასაგვირელია და თუ არასწორი ინფორმაცია მაქვს მიღებული ალბათ, დადგენილება მე მგონი ოფიციალურად არ გამოცხადებული, უნდა გადაასვენო მიხაცხა გაია ფილიპე მახარაძე, მიასნიკოვი, ეს უკვე გალერიდან, გალერეის ეზოდან და რასთავარია კამო ლენის მოედნიდან. კეკეზე ეს თქვენ ადგილიდან შემახსენეთ, ეს დადგენილება მე მგონი არ არის. ყოველ შემთხვევაში მე ამაზე აპილა მსმენია და უფრო მეტის, მაგალითად ბევრი ჩემი მეგობარიც კი გასაგვირელი ერთეულები ამტკიცებენ, რომ კეკე იქ იყოს. მაგრამ ესეც უსამართლობა, რომ კეკე იქ არის. ქალბატონი ეკატერინე ჯუღაშვილი გელაძისა, გელაძე ჯუღაშვილისა დაასაფლავეს 27 წელს ბერიას განკარგულებით. ესე ბერიას ინიციატივით იქნა დამარხული მთაწმინდაზე. ესეც ერთი წოდვარ, თუნდაც ამის გამოც, რომ იმის დამარხულია. მე მინდა მოგახსენოთ, რომ ნერონის დედა პანთეონში არ გაუმარხავთ, მიუხედავად იმისა, რომ ის ქალი შეწირულიყო და შვილმა მოაგლევინა. ეკატერინე ჯუღაშვილი შვილის გამო არ მომკვდარა. მიუხედავად იმისა, რომ 22 წლის მერე მოსკოვში არ ყოფილა, 35 წლის შემდეგ შვილს არ უნახია. არ მიუღია სამძიმრის დეპეშა, არ განუცხადებია ოფიციალურად, რომ დედა გარდაეცვალა. მხოლოდ დაიწერა საქართველოში გამოცხადა და ნეკროლოგი დაიწერა საქართველოში.
Uaris azri rom gadasvendes es saxalxo frontis stomebze midis des araponom gaertianosh gadasvendes gorshi. Esets arasori albat imito rom Chugashvili Besarion dasablevulia Telavshi tsesita samartlit tsoli tsiguna dasaprobes. Albat. Ane Besarion una uqan tatsmindas. Ეს არის მიმართო საქართველოს უმაღლეს საბჭოს დეპუტატებს ქუთაისის მესხიშვილის სახელობის პოლიტექნიკური ინსტიტუტის სტუდენტთან და თანამშრომელთა კრების მიმართ. ქუთაისის მუცხელიშვილის სახელობის პოლიტექნიკური ინსტიტუტის სტუდენტები და თანამშრომლები მოგმართავენ თქვენ, რომ მოითხოვოთ საქართველოს უმაღლეს საბჭოს რიგარეშე საგანგებო სესიის მოწვევა საქართველოს წელთა კავშირის 15 ივნისის საერთო კრების მოთხოვნაში დაღენებული საკითხების სასწრაფოდ გადასაწყვეტად. Ну, შეგვიძლია ჩვენ მოვითხოვოთ, კრება ამას ხარს დაუჭერს. ეს მოთხოვნა გამოქვეყნდა საქართველოს წერილთა კავშირის კრების მოთხოვნა გამოქვეყნდა ლიტერატურულ საქართველოში. Მე რა დავღას თვალი ვერ მივადერ, შეიძლება და გამოქვეყნდა თუ არა სხვა გაზეთებში, არ ვიცი. Ხო, არ გამოქვეყნებულა. ეს მოთხოვნა ძალიან კარგად არის ჩამოყალიბებული. შედგენილია თუ არ ვცდები 6 მე აქ ამ გაზეთ 6 პუნქტისაგან. ყველაფერი სწორი არის, მაგრამ ცოტა არის, მე გაოცებული ვარ, რატომ აწერს მარტო მწერალთა კავშირი ხალხს. თუ აქ რამე პოლიტიკური ნაბიჯია და მიმართავენ ისინი, რომ ყველა მხარე დაუჭიროს, ამას მიმართვა არ უნდა და ისედაც დაუჭერდა ყველა მხარს. Тундас кинематографის და კავშირი მხატვართა კავშირი, ყველა კავშირი. შეიძლება და ეს. ყველა კავშირის და ყველა ხალხის და ყველა ქართული ერის სახელითაც წარდგენილი ყოს. ხო და რაღაც მეჩვენება რა ხო არ არის ეს დასწრების ცდა, რომ ერთმანეთს ჩვენ დავასწროთ. იმიტომ რომ ამ სენით ჩვენ ეთყობა უკვე დავადით და რაღაცა ყველა ცდილობს ერთმანეთს რაღაც მოასწროს, რაღაც თქვას, რაღაც გაგიდოს. ეს რასაგვირო წერილთა კავშირის კრებას არა არ ეხება, მაგრამ მაინც მომეჩვენა, რომ ის დადგენილება, ის პუნქტები, რომელსაც დიდი ენერგია შეალიეს არაფორმალებმა, ეგრეთ წოდებულებმა, ამ საზოგადოებებმა, თუნდაც კინემატოგრაფისტმა კავშირმა უცებ წელთა კავშირს აქ ყველაფერი მიწერილი, რატომღაც, მაგრამ ეთქობა ეს ასია საჭირო და ჩვენც ხარ უნდა დაუჭიროთ ცხადია რასაკვირველია. Ну, ещё одна из узловых периодов чудацеляется. Эха мимдинаре процессы. Омар излева сошёлеба, что мес гэзглобит გამოგვეყნეს და თქვენ როგორც ჟურნალისტ ვეტარტობს. Омар შეგიძლიათ მაგალითად პრაქტიკულად პირველი ნაბიჯი გადაგდოთ ამასთან დაკავშირებით. იბადო. მე დაახლოებით ახლა ამდენი როგორც გურამასათიანს უთქმავს, ხოლმე ცოტა არარეალური ციფრია და არც ვიცი ეგა. მაგრამ მე ვთხოვე მანანასათიანს დედამისაც თხოვეთ რომ გადმოეცათ ჟურნალისტებს და ჩვენ დავბეჭდავთ, მაგრამ ვარი მკითხეს. ვარი მკითხეს იმოსაზრებით, რომ იმ არქივს ჩვენ ვერ გავხსნით, რადგან ის პირები, რომელზედაც არის ისინი დაწერილი, ბევრი ისეთია, რომელიც გამოქვეყნება მართლაც არ შეიძლება თუნდაც უცენზურობის გამო, მაგრამ ბევრი ადრესატი ცოცხალია. და ღმერთმა გითხანსაც ოცხლოს ისინი, მაგრამ მათიშ დაუმავლობა ცოცხალ, რომელსაც ძალიან ერიდება, თქვათ, კალმატო მანანას. არ უნდა გამოაკლოს. ესე იგი, პოლიტიკური და ეკონომიური დამოკიდებულების მიღწევა მშვიდობიანი გზით ერთხელ სასაცილოა. შეერაღული გზით ორჯერ სასაცილოა. რა ვქნათ, ბატონო რეზო? ვიცინოთ? ხა მეორე შეკითხვა მოსდევს, ამას და შეიძლება ამან ერთ გავგარკვიოს.
სწორად მიგაჩნიათ დამოუკიდებელი საქართველოსათვის პარლამენტური ბრძოლის გზა. ესე იგი, მე პირადად სწორად მიგაჩნია პარლამენტარული ბრძოლის გზა, ამიტომ ჩვენ სხვა გზა არ აქვს. სტრუქტურულად ეს სახელმწიფო ჯერ მოგახსენეთ არ შეცვლილა. ჩვენ დავიწყეთ გარდაქმნა, ჯერ პოლიტიკური გარდაქმნა დავიწყეთ და ახლა ვაპირებთ ეკონომიკურ გარდაქმნას. ჩინეთში მოხდა პირიქით, ჯერ დაიწყეს ეკონომიკური გარდაქმნა, იაღწიეს გარკვეულ წარმატებას და ახლა აპირებდნენ თურმე პოლიტიკურ გარდაქმნას. მაგრამ როგორი გარდაქმნა გამოვიდეთ, თქვენ ნახეთ. თავის საკუთარ ხალხს გადაუარეს ტანკებით, დესროლეს თავიანთ საკუთარ ხალხს, ესე იგი სტრუქტურა ჯერ არ შეცვლილა. იმიტომ რომ ბრძოლის გზა ძალის გზადა, ამის გზა არ არსებობს. ეთი ხალხური ანდაზაა, რომელიც უნებურად მაგონდებათ, შეიძლება არც უნდა თქვა. თხაო, შენ რა გიხარია, განა სამგლეთი დაიქცაო ასეთ ნათმამ. ისე რომ მშვიდობიანი გზითა პარლამენტის გზითა მე მიმაჩნე. დღეს ყველა საინტერესო საქმე ვიღაცამ ლაპარაკი, შემდეგ სწორი გზისაც უნდა აჩვენოს ხალხს. წერის მოვლობა სხვა არ არის რა. როგორ წარმოვიდგენია დღეს სწორი გზა მომავალი. სწორი გზა, სწორი გზის ჩვენებაში კაილია მთელი ცხოვრება ყველა თაობის ადამიანებს. სწორი გზის ჩვენება ალბათ არც ისე სწორია და საერთოდ არც ისე იოლია და საერთოდ გზის ჩვენება. მე თავიდანვე აღნიშნე და დასაწყისშივე, რომ როცა შახაბაზის ლექსი იმდენ გამახსენ და შახაბაზი ყოველ შემთხვევაში ლექსებთან რა ცნობილი. მაგრამ მეტყობა რაღაც ამბობენ, რომ ჩვენი სისხლის ურევია და ალბათ ამის ლექსი სიყვარულიც გაყვა, როგორც ყველა ქართველ მეფეს შეუძლია თუ არ შეუძლია მას ლექსს და წერს და წერდა. ხო და თითქოს არ არის ამ დროს სიყვარულზე და პოეზიაზე ლაპარაკის დრო, მაგრამ ეგეც არ არის სწორი, იმიტომ რომ უფრო უარეს კატაკლიზმებში ყოფილა საქართველო და თავის საუკეთესო ლექსები ამ ძნელბედობის ამ დაწერა გალაქტიონ დავიძემ, ამ დროს დაწერა თავის ოპერები ალიაშვილმა, ამ დროს ხატავდა დავით კაგაბაძე. ისე რომ სწორი გზა ის იქნება, ვიც რა შეგვიძლია ის გავაკეთოთ. სწორი გზა იქნება ჩვენი მორალური განწმე და ბრძოლა მშვიდობიანი გზით ყველა ხალხის ერთ უჯად შეგრა ფსიქოლოგიურად, პოლიტიკურად, მსოფლმხედველობით. რასაც ქვია შემდეგ საქართველოს თავისუფლება. ამისაზეც ბრძოლა ძნელია. ახლა რასთვისაც ხალხი თავს დებდა, რისთვისაც იჭერდნენ, რისთვისაც სიცოცხლე შესწირეს, თქვა საქართველოს დამოუკიდებლობას. ამაზე ახლა ტელევიზორში ლაპარაკობენ. ეგ შეიძლება თქვა გამოხვიდა და თქვა რა გაუმარჯოს თავისუფლებას. ახლა ამას აღარც გიჭერენ, აღარც გიშიენ, აღარც თავლით წეშინია, თუ ადრე წეშინია და აღარც რედაქტორს. მაგრამ არის ხალხის ისეთ, რომელმაც ბევრი გააკეთეს ამ გზაზე, რომ ეს მოეპოვებინათ, ისინი ახლაც მოქმედებენ. მაგრამ ერთი საშიში გლუარ რომ ეცამდო, რომ რაც ვათუნდოდათ, ეს თითქოს იოლად მოვიდა და ეს არ გადაეზარდოს იმაში, რომ ამის შემდეგ კიდევ რაღაც უფრო მეტი მომინდომოდ უცბად, უცბად არაფერი არ გაკეთებ. თანდათანობით ყველაფერი. მე მინდა წაგიკითხოთ ლიტვის ცენტრალურ კომიტეტის პირველი მდივნის პრაზაუსკას ერთი ადგილი, რომელიც გამოაგონა პოლონურ რაგანიოში. დიალოგია მასთან. ლიტვის ცენტრალურ კომიტეტის პირველი მდივანი. ჩვენ გვინდა ვილაპარაკოთ იმ ენაზე, რომელ ენაზედაც ლაპარაკობდნენ ჩვენი წინაპრები. ჩვენ გვინდა დავეპატრონოთ იმ ტბებს, მდინარეებს, მინდვრებს, კორდებს, ტყეს და ზღვას, რომლებიც წინაპრებმა დაგვიტოვეს ბემკვიდროებით. ჩვენ გვინდა გადავრჩეთ და ვიცხოვროთ ლიტვაში. დიდი ხნის მანძილზე გვაშინებდნენ კიდეც არ წარმოგვეთქვა წმინდა სიტყვა ლიტვა. სამშობლო ჩვენ. სამშობლო ჩვენთვის იყო რაღაც თვალუწვდენელი სივრცე, ტუნდრა, ტაიგა და ვულკანები.
ლიტვაკი იყო მხოლოდ და მხოლოდ მშობლიური მხარე. მაგრამ სამშობლოს სახლით ლიტვის და შემდეგ ჩამოთვლილია ის გმირები, რომელიც შეეწირეს ლიტვის თავისუფლებისათვის და დამოუკიდებლობისათვის ცხოვრებას და სიცოცხლეს. ჩვენი ხალხი ზარვიცურთ მაინმა ჩამოთვლილია. ამას წერ ცენტრალურ კომიტეტს პირველი მდივანი. ესე იგი შეიძლება რაღაცის გაკეთება არ ვარ. ეს უფლებას მაძლევს ერთი კითხვა დაგისვათ. რამდენად რეალური არის სიმფაქცე საუბარი, რომ თქვენი ჟურნალის გვერდები დაეთმობა აი ამ ორგანიზაციების წარმომადგენლებს. და თუ არის ეს მოკლე ხანში შესაძლებელი. ჩვენი ჟურნალის გუნდი დაუთხრა ჩვენამდე ჯერმე და თუ ჩვენთან ითამაშებს ჩვენს დათვს. ახლა ასეთი შეკითხვა, მაინც შეჯერობთ ვერ გავშორდი ლიტერატურამდე ვერ მივიდი. თავრობის წევრები პატიაშვილის გარდა რატომ არ გადადგნენ? შემდეგ ახალგაზრდობაზე, მაგრამ ერთმეორე სტიფოს არ ეთანხმება. შემდეგ მოსდევს, როდის აიღებენ ორჯონიკიძის ძეგლებს. ახლა ჩვენთან, ახლა მე არ დავმალავ ამაზე ალბათ, დიდგოს წერილი უნდა გამოქვეყნება რუსთაველის ხელოვნებამ დააგვიანა, მე ახლა არ ვიცი. სკრილობის ჩატარება მოასწრებს თუ ამის გადაცემა. ან და ამ სახით გაუშვებენ თუ რეთერ შესწარმის ასეთ ლაპარაკობთ. მაგრამ ის წერილი ნამდვილად დაიბეჭდება ალბათ ის გაზეთი თუ ამოვიდა რომელიც სკრილობის მომიაცვას. პატიაშვილი გადადგა მართალია, როგორც თვითონ განაცხადა გადადგა თავის ნებასურვილით. თუ ეს წარდატანებით იყო, ესეც გაირკვევა არართული. გადადგა და შემდეგ ისიც განაცხადა, რომ ეს რომ ცოდნოდა არ გადავდგებოდიო. ახლა ეს რას ნიშნავდა? ჩემთვის ცოტა გაურკვეველი დარჩა. თუ ბარები იხმარეს, რომ ცოდნოდა არ გადავდგებოდიო. Ну დაახლოებით, მაგრამ უკვე აფექტია და ისე ლაპარაკობს, რომ მართლა გასაგებია მდგომარეობა. მაგრამ საერთოდ მაინც ეს ფაქტი თავს თავად ბევრი თქმელია, იმიტომ რომ ჩვენთან გადადგომა მიზანშეწრული არ არის. გადადგომა მიღებულია საზღვარგარეთ. გადადგებიან იქ. უბრალო რამე, რომ შეეშლება ადამიანს გადადგება. იაპონიის პრემიერმინისტრს შეუძლია გადადგეს. შეუძლია გადადგეს, ნუ ნიქსონი გადადგა ბოლოს. იძულებული გახდა. ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო. ჩვენთან გადადგომა მიღებული არ არის ეს პატიაშვილის ფაქტის პრეცედენტი ალბათ ამ შემთხვევაში. ნუ ჩვენთან გადაყენება მიღებული. ეთქობა ბევრის უნდა იყოს ვაჟკაცობა, რომ სანამ გადაახენებდნენ ერთმა თავის სურვილით დატოვოს. იმ ხრილობაზე რამდენადაც ვიცი, დასმულა ასეთი საკითხიც, რომ ეს ხალხი, რომელიც დეპუტატები არიან, მაგრამ მონაწილეობა ნებს თუ ნებილი მიღებული აქვს 9 აპრილის ტრაგედიაში, თავისი ნებით გასულიყვნენ დეპუტატობიდან. Ну, это бы сама проверяведес, то райго да схемат არ დაუჭირეს ხარ, რომ ეს ჩვენ ქრისტიანი ხალხი ვართ და ეთნანცაზე აღმოვლობა როგორ და სხვა. Ну, в общем, тоже нахт, да нахт. Родис айгებენ ორჯონიკიძის ძეგლებს. Ну, ორჯონიკიძის ძეგლებს родис айгებენ მართალია და არის. ის დიდი ძეგლი, რომელიც თბილისში დგას, თავისუფლად შეუძლია წაიღონ თქვათ ჩრდილოეთ კავკასიაში. თუნდაც აფხაზეთში, ანუ აფხაზეთს როგორც ამბობენ 21 წლამდე მართალია უფუნქციო დამოუკიდებლობა ორჯონიკიძე მიანიჭა უზერი და ჩაგვანებით. საერთოდ ძეგლები, ნუ ახალ გადადგომა იმ კაცის სინდისია და ძეგლები აქ თვითონ ვერ გადადგენია. ცოტა მონდომება უნდა. იყო ასეთი, მე ძალიან კარგად მახსენდება, 83 წელში ვიდღესასწაულეთ რუსეთთან ის გადაღებული ტრაქტატი 100 წლის და 200 წლის. ეს ძალიან დიდი მასშტაბით, დიდი პომპეზურობით ჩატარდა და განსაკუთრებით თბილისმა იზეინა.
ახლანდელი მოედანი, რესპუბლიკის მთავარი მოედანი, სასტუმრო ივერის წინ აჭრელებული იყო სურათებით. სასტუმრო ივერი იყო გახვეული პლაკატებში. იქ უცხოელები იყვნენ, მაშინ როგორი ხედავდნენ პანჯრებიდან წარმოდგენა. მთელი თბილისი მოფენილი იყო ჩერნევოს, ანდროპოვის, რაშიდოვის, ალიევის სურათები. არავის არ გახსენებია, რომ ვინც იმ ტრაქტატს მოაწერა ხელი, რომ ერთი ერეკლეს პატარა სურათის გამოეტანა მოაწერა. და თუნდაც ალიევის გვერდი დაიმიტა. რა სიტყვით ქართულ ფენომენზე. ახლა ეგ მე თვითონ წამძლია სულმა, მაგრამ მე აქ სალაპარაკო არ არის. აქ ვერ გადავწყვეთ ამ საკითხს ქართულ ფენომენზე, ქართულ ხასიათზე. ძალიან ბევრი დაიწერა. ძალიან ბევრმა სცადა, რომ რაღაც ამოსავალი წერტილი ეპოვნა, ან გამოეყო ძირითადი ნიშანთვისება საერთო ხასიათიდან ამ კონკრეტული ფაქტით და ეს სუსტები და ქართული ხასიათის და ქართული ფენომენის საერთოდ. უძნელია მრავალგვარია. ახლა თქვენ მოიხსენებათ, რომ ჩვენთან რელიგიამ აღორძინების ხანაში რელიგია. მაგრამ ახალგაზრდები ეტანებიან ეკლესიას. რამდენადმე ეს თითქოს ჩანს, რამდენადმე თითქოს გავს, რომ მოდას არიან აღონები. მაგრამ თლად ამის თქმა ძნელია. მარტო მოდით არ არის. ძირითადი პირობა ის არის, რომ ქართველმა ხალხმა გააიგიავა ეროვნულობა და ეკლესია ერთმანეთთან. ყველა შეგნებული რელიგიურ მოღვაწედ ამას უყურებს, ამ ფაქტში, ამ საერთოს ხედავს ეროვნულსა და ეროვნულობასა და რელიგიას შორის. ამიტომ ბევრმა მიაშურა იქით. ბევრი წინადადება არის ეკლესიების აგებისა, რამდენიმე ადგილზე შენდება. ჩვენ ვაღამებთ კანდიაჩი და მეც წამოვჭერს წინადადება, რომ დანგრეული ეკლესიების სანაცვლოდ ქუთაისი წაგებული იყო რაღაც, თუნდაც თუ ეკლესიას ვერ გავედავთ, ან რასაც ეუბნე, რაღაც ავაშენოთ რიტუალურ სახლი, თუნდაც კორწინებით დავარქვათ, თუნდაც რაღაცა, რომელიც დაემგონება ეკლესიას და ქალაქს ღირსშესანიშნავი ერ შემატეს, იმიტომ რომ ისეთი საუცხოო და თითიც საჩვენებელი ნაგებობა ამ ირაკლი ბაზაძეს იმასაც პასუხობთ ან ამ ლაბარაკში. ქუთაისში არ აქვს, ნუ ალბათ მემორიალი არის, მაგრამ არც სამოქალაქო ნაგებობა ქალაქს ახალი ხელმძღვანელობა ხავს ალბათ ფიქრობს ამაზე, არც სპორტული ნაგებობა და რაღაც ისეთ ღოვინო იყოს, რომელსაც კაც მიღონ და ეთქვი რა აი ქუთაისში რა დგას. დღემდე სტუმარი და უცხო კალხავს ბაგრატის ტაძარზე, რომელიც დიდი ხანია დაინგრა. დანგრევას უნდა ეძებს, დიდი ხანი აშენდა, ათი საუკუნე აშენდა. რაღაც შემნაცვლებელი უნდა მოიძებნოს, ალბათ. რაც ეხება ამ ქართულ ფენომენს, ქართულ ხასიათს. ამ ეკლესიიდან მე უნდა ვიწყო, რომ ქართველ ხალხს ღმერთი და ქრისტე იმდენად არ წამს, რამდენადაც სული, მაგრამ ეგეც არაცნობიერად არის. იმიტომ არის ჩვენი ტრადიციები სულთან დაკავშირებული, გარდაცვლილის პატივისცემასთან დაკავშირებული, სასაფლავების უცნაურობასთან, რომელიც ზოგიერთ სასაფლავო უკვე ასახლებს და ემგვანა განსაკუთრებით გარეუბნებში, პროვინციებში, ჩვენი სადღეგრძელოებით, სადაც არის ეგ გამორჩეულად, სულის არსებობა თითქოს იწამეს. მე ასეთი ფაქტიც მახსენდება, რომ ერთ გადაღების დროს, უბრალოდ ადგილების არჩევის დროს არ დავასახელე იმ სოფელს, ქუთაისიდან ახლოს მოხდა ასეთ სასაფლაოს ვათვარილებით მე, ნუ ვახტიელ და შეგელაიას კერძოდ, მაინტერესებს ვათვარილებით ამ სახლებს, საფლავებს. შიგნივტები იწვა რაღაც, მაგრამ ერთმა ფაქტმა გამოუცა. ფოსტალიონი მოვიდა და გაზეთები მიიტანა ეკლესიაში. მე ოთხარი, ჩვენ ოთხარი და რას აკეთებ თქვენ გაზეთებსთან, აი მივიტანე კაცი ვაქტარი იქ. მე ოთხარი სახლში. სახში არ არიან თუ აქ რატომ მოგაცა საბოლოოდ? კაცო, არაო, სახში სხვა გაზეთებია გამოწერილი, ეს ამისია. ხო და
სხვა ამაზე უფრო ახლა ტელევიზორებს უდგან ზოგიერთ საბრავზე მე ნახეცეც. ნუ რადიოფიცირებული. ეს ნიშნავს მაინც, ნუ ქრისტიანულ წესია გარა. ის კაცი ამის სამას ჩადის შეძლო ეკლესიაში არ შევიდეს, მაგრამ იმას რაღაც სამს. არ ცნობიერად, არანაცნობიერად სურის არსებობა წამს. ესეც არის ქართული ფენომენი. ქართული ფენომენია ისიც, რომ ჩვენ რა გვაქვს სატრაბახოს, თქვა სიმღერა. სიმღერა შექმნა ალბათ ვაზის სიყვარულმა. სიმღერა შექმნა ალბათ ღვინო. სხვისგან განსხვავებული, განსაკუთრებული და მართლაც რომელიც არ არის შეიძლება და ყველას ჩვენ ამსაგებს, ეს არის სიმღერა. სიმღერა ალბათ ამ ეკლესიამ შექმნა და ამ მარტოობამ სევდა. ცისმერმა თემა ესე ფილმზე ლაპარაკი უკვე ის წინას არ მეტყველა. იცო გრევა. ამ ფილმში გაუგებლად მსოფლიო აღიარება, მაგრამ გაინტერესებს თქვენი მომავალი კინო სცენარი. განსაკუთრებით ელდარ შენგელაიასთან თანამშრომლობით. აი ახლა მივუახლოვდი მე მგონი ლიტერატურას. ჩვენ მე ელდარ შენგელაიასთან უკვე დაწერილი მაქვს სცენარი, უკვე კარგა. სცენარი ჩაშვებული არის წინა მოსამზადებულ სამუშაოებაში. მაგრამ ნუ ისეთი მოვლენებმა წინ უსწრო ყველაფერს და ელდარ შენგელაიმა ვერ მოიცალა მის გადასახადით. უბრალოდ რომ დაიჯდეს იქ და იმ სცენაზე, რაც სამუშაო მაქვს თვითონ სცენარს. ძალიან საინტერესოა ალბათ როგორც სწორს მოეჩვენათ, მაგრამ კიდო უნდა დამუშავება და ამიტომ ჩვენ ერთად ვიყავ შევეხარეთ და ყველა როგორ მოხდება ეს არის ელდარი ეროვნულ ფრონტს ხელმძღვანელობს თითმის ძალიან განიცადა ის ყრილობაც ცუდადაც ყოფილა რამდენადაც ვიცი და რავი ჯობია მაინც კარგი კინო გააკეთოს ალბათ საბოლოო ჯამში და ამ საქმესაც არ ჩამოშვებს. მე ქალაქის ხელმძღვანელობა თუ თანახმა იქნებიან, ელდარმა თვითონ განაცხადა სურვილი, რომ მე მინდა ქუთაისში ჩავიდეო ხელობის დაწყებამდე და ველაპარაკო თუ სურვილები იქნებია და მომისმენენ, ველაპარაკოთ. საჭირო მომენტო საკითხები და ხელობაც იქნება. ბატონო რეზო იუმორის გარეშე უიუმოროდ კაცი ახლა დღევანდელ დღეს თვითმკვლელობას უდრის. მე თქვი მართლა ერთად. როგორ გაგიგოთ ეს ფაზა? თქვენ ვადიქცენდით როგორ წერას, რომ ახლა თქვენი რედაქტორობა დაემატა. კატიად მევი დაინტერესებული მკითხველი ყავს და არ დადგა თუ როგორ ჟურნალ. თვით ქუთაისზე. ხო, ესე იგი უიუმოროდ მაშინ იუმორის გარეშე მართლა ადამიანი ცხოვრება წარმოუდგენელია. იუმორი ბოლო არის ხიმილი. და ერთხელ ინტერვიუს ჩავმართეს და დავწერე, რომ ადამიანი და ცხოველი ერთმანეთისაგან ძირითადად განსხვავდებიან ხიმილით. ეს ყველაფერი აქვს ცხოველს. მწუხარებად შეუძლია მოხდეს ტირილი, ციცილიც. ზოგიერთ ცხოველს ლაპარაკობს, მაგრამ ხიმილი ცხოველს არ აქვს. ეს დავწერე და ვგონი გამოქვეყნა კიდევაც და მე ჩემი აღმოჩენა მეგონა და თორემ ამაზე რამდენიმე ინსტიტუტი მუშაობს. საზოგადოებრივ ფასადს ეს დიდი ხნის დამკიცებული ყოფილა, რომ კარდა ღემილისა კიდევ რაღაც გამანცხოვებელი ნიშნებიც აღმოჩენილა. ბევრი ლაპარაკი იყო ქართულ ენაზე ეგრევე. ხო, ქართულ ენის ამიტომაც ვამბობთ, რომ ლაპარაკი გაცილებით მეტია ვიდრე საკა. ნუ ქართულ ენაზე ბევრი კეთდება, ბევრი გაკეთდა. მაგრამ ერთი ალბათ ეს ყველა გადაუჭრელი პრობლემა არის. ახლა აქ ლაპარაკი ძნელია, მაგრამ თავის დროზე ალბათ არ იყო სწორი ისდებულება, რომ ქართულ სალიტერატურო ენად საფუძვლად დაედო ქართ-კახური, კახური და ნაწერული იმერული. ეთქობა ჯერ სალიტერატურო ენა ბოლომდე ჩვენ გააზრებული არ გვაქვს, ჩამოყალიბებული არ გვაქვს. ქართულ სალიტერატურო ენას საფუძვლად უნდა დაედოს ყველა კუთხის ლექსიკა. გამოსულია რვა ტომეული ქართული ლექსიკონებისა, განმარტებითი ლექსიკონებისა, სადაც ყველა სიტყვა, რომელიც აქედან უმრავლეს საერთოდ არ არის დადასტურებული ლიტერატურაში, მონათობულია როგორც კუთხური. იმის
სანაცხოდრო ენა გამდიდედეს, თუნდაც ამ კუთხურით დიდი ხანია რამდენის ჟარგონს უძახი. ზოგიერთ სიტყვებს ლიტერატურაში ეს უნდა შევიდეს, რადგანაც ნელი პროცესით ხდება. ძალიან სავალალო მდგომარეობაშია მეტყველება. ძალიან ცუდად მეტყველება, განსაკუთრებით ტექნიკური დარგის მუშაკები. ჩვენი ინტელიგენციაც, ლიტერატორები, მწერლებიც, არ არსებობს პროფილაქტიკაში შესული გაცემა ერთი სიტყვა ლექსიკური მარაგიდან გარდაზმნების საქართველოს. ყველა სიტყვა სხვა ენიდან არის მოთავსებული. Ну, ვერ ვახერხებ რაღაცა. საოცრად ეს არ გულისმომკვლელია, მე ვცდილობდი კახეთში, თითქოს და ქართლში. აი მუშაკაც ხელოსნები ქართულ სიტყვას თითქმის აღარ ხმარობს. იქამდესაც კი რომ ლურსმის სახელი ვერ ვათმენე გასმენს გოზდებს იძახ. მე ვფიქრობ, რომ ქართველი, რომელმაც ძალიან კარგად იცის, როგორ უნდა თქვა სიტყვა და მაინც ხმარობს იმ სიტყვას. Ну, კადნიერებას რო არ ვილართვათ მე. მე თვითონ გავკადნიერდები და მიმაჩნევ ეს უზრდელობა. კაცი, რომელიც გისმეს და ასეთი ძირძველი ენა გაქვს, ასეთი რთული თავის სინტაქსით, ლექსიკით, ის ვერ უნდა მიხვდეს რაზე ლაპარაკობს. ამასთან ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა დგება. ქართველმა მწერლებმა ძალიან თამამად, კაბედულად უნდა შეიტანონ ქართულ ლიტერატურაში, ქართულ მწერლობაში მეგრული სიტყვები, სვანური სიტყვები და კუთხური და დიალექტური სიტყვები, რომელიც ახლა დაგარულია. ეს გაამდიდრებს ასე ყველა ქართულ ენას და შეუწყობს ქართული სახელმწიფოსა და ქართული საზოგადოების ქართული კულტურის გაერთიანებას. რუსთავის საზოგადოებაზე ვილაპარაკეთ. ლიტერატურის საქართველოს ბოლო ნომერში იყო გამოქვეყნებული ასეთი წერილი, რომ ნორილსკიდან აპირებენ რუსების გადასახლებას ყიბულში და ქუთაისში. ეს რამდენიმე წლის წინ მიღებული დადგენილებაა და საუბედურო ჩვენ ამას ახლა ვგებულობთ. მე პირადად გუშინ გავიგე ლიტერატურის საქართველო მომიტანეთ და სამაკითხეთ ამაზე რა სიტყვით. ჩვენი საზოგადოების, ილია ჭავჭავაძის საზოგადოების წევრებმა ამაზე ვიმსჯელეთ და ჩვენ ყველანაირად შევეცდებით, რაც კი ხელგვეწიფება და რაც კი ძალაგობს, რომ არ დაუშვათ და არ ჩამოასახონ ჩვენ გალაქში, არც ტყიბულში ეს ხალხი, მაგრამ თქვენი როგორც წერალის ხალხის და ერის პატრიოტის აზრი გვაინტერესებს. უნდა ჩამოასახოთ ისინი თუ არ უნდა ჩამოასახოთ და როგორ უნდა ვებრძოლოთ იმათ არ ჩამოასახოთ? ჩემი აზრი იგივე რაც თქვენი აზრია და რასაც თქვენ ფიქრობთ. იმას ვფიქრობ მე ცხადია, სხვა აზრია გარ არსებობს. ამაზე გარკვევით რა ჩვენ გარკვევით თვითონ ზევდგომი ხელმძღვანელები ამას გარკვევით განუწყვეტლივ იზახიან, რომ ჩვენ არ ვაგ არცეთი ტკაველი თავისუფალი მიწადა სადასახლებენ არ ვიცი. ხოდა მე მგონი ამ ფაქტსაც დაზუსტება უნდა. ეს სოფელი, სოფლის პრობლემა. სოფელი რასაკვირველია, მთავარია სოფელი არ უნდა გადაგვარდეს და კლეხის ფსიქოლოგია არ უნდა დააკნინდეს, არ უნდა დაეცეს. და საერთოდ სოფელში არც უნდა იყოს ჩემი აზრით ბევრი ცხოვრები და ბევრი მოსახლეობა. იმიტომ რომ ჩვენ, როდესაც ენერგეტიკული კრიზისი დადგება ან და როდესაც ქვიახლოვდებოდა სანამდე შეცვლიდა სოფელში გაზი, ელექტრონი, მანამ ძალიან სავალალო მდგომარეობაში იყო ჩვენი სოფელი და შეიძლება სრულიად გაჩანაგებულიყო ტყეც და წყალის და ყველაფერი. და მოწინავე ქვეყნებში, საზღვარგარეთ ევროპაში განსაკუთრებით, მოგეხსენებათ, რომ სოფლის მეურნეობაში ძალიან მცირე პროცენტია დასახლება. Ну, самогалито да сарекорду, албат Холандия, раз мне ერთი. Асет информация მომწდა, რომ ერთი კაცი 101 ერთი კაცი სოფლის მეურნეობაში დასაქმებული ერთი კაცი აღმოყოფილებს 101 სულს მოსახლეობისას. ისე რომ თუ ეს კომპაქტურად იქნება განლაგებული და თუ სწორად იქნება ორგანიზებული, ძირითადად მოსახლეობა ქალაქში უნდა ცხოვრობდეს, საგვირელია და სოფელი მაინც სუბთა უნდა იყოს. სუბთა თუ მაინც შეახო. ასევე კლეხის ფსიქოლოგია სასავალალო რომ გადაგვარდა და აღარ დავის. შრომა აღარ უნდა მუშაობა, აღარ ჯერავთ. ახალ წამოწყებსაც კი.
თქვენი განთიადის, თქვენი ესე იგი განთიადის ეხ შესახებ რა და თქვენ განთიადში დაბეჭდი უსპესკის ნაწარმოებზე რა აზრი გაქვთ თქვენ თვითონ ესე იგი მოგწონთ თუ არა ეს რომანი და უსპესკის ჯიხურებში თქვენი ჟურნალები არის შეებო და რა შესახებ უსპესკის რომანზე დაბეჭდი რომანზე ვერაფერს ალბათ არ ვიარნავთ თქვენ თუ ჯერ არ დაბეჭდილა მხოლოდ ძალიან მცირე ნაწილია დაბეჭდილა ჩვენ ვაპირებთ ამის გაგრძელებას ამას რასაკვირველი ჰქონდა კომერციული ხასიათის და მკითხველის მოზიდვისაც. საერთოდ მე წაკითხული მაქვს ბოლომდე რასაკვირველი არის. სადაც დაიბეჭდა იქ და თანაც ის ნაწილი, რომელიც დაიბეჭდა, ეს გამოგვეხდა ალმატაში. ყოველ შემთხვევაში მე ავტორს ძალიან ცუდად შევხვდი ამ რომანის გამოგვეხნების გამო რუსულ პრესაში. ძალიან აშკარად თავს ესმოდნენ და მეც პირადად არავარ აქტუალური და არც ვეხურები ინტერპრეტაციაში. მაგრამ ბეჭდა რა ხალხს უნდა, კითხველს ჭირდება და დაიბეჭდეს. ერთადერთი ნაწარმოები ალბათ ამ ბოლო დროს, სადაც ასე თუ ისე ცდილობს რომ ობიექტურად შეაფასოს ადამიანური თვალთა ხედვით დაინახოს. ვიზე წერს, ნუ სტალინ კერძოდ. რა ზისხარ დავით აღმაშენებელს ძეგლის დადგმაზე, თბილისსა და ქუთაისში. თუ ერთი დაიდგმება, ალბათ ქუთაისში არა. ისეც კონკურსში გამარჯვებულის. Ну ეს ხატვის გამოგზავნილი ბარათია, ცხადები და ასე ლამაზად შევერწერთ. ოდა, თბილისში იდგმება, ეს უკვე გადაწყვეტილია. რამდენადაც ვიცი, ქუთაისშიც გადაწყვეტილია. მაგრამ მეც მინდა ჩვენ არავინ ხელს არ შეუშლით. ამაში უკვე ჩანაფიქს მითო გადაწყვეტილია და კონტრაქტი გაფორმებულია. მაგრამ მე ჩემი სურვილია მაინც რომ გამოიტანოს ეს. და იმიტომ კი არა რომ ჩვენ ანუ არ ვყოფთ ან შევხედოთ მაინც საზოგადოება ნახოს წინასწარ იქნება რომ ეს შესწორებაც შევიტანოთ იქნებ რაღაც ურჩიოთ მე მგონი სასურველია რომ მაგრამ რაც შეეხება ამ მოთხოვნას ეს ფიქრო რომ გადაწყვეტილია და ახლა ამაზე როგორც ვატყობ ზედმეტია თავარია სად დაიდგმება, როგორ შეირჩევა ადგილი. და როგორ შეაფასებს საზოგადოება, უნდა ნახოს ქუთაისის საზოგადოებამ დაიდგას, შეხედოს და უყუროს. ცოტა ხარ. შევეჩიოთ უბრალოდ ცოტა. როგორც ცნობილია, ეგეთ. რესპუბლიკაში მიმდინარეობს ევროპული საკითხისა საქართველოს ეკონომიკური და პოლიტიკური დამოუკიდებლობის საკითხი. ვერ ზავ ცუდი ხელი რაღაც ვიკითხო. მეც გამიჯეს, ეგ იგი, მიმდინარეობს ეროვნული საკითხისა საქართველოს ეკონომიკური და პოლიტიკური დამოუკიდებლობისათვის ბრძოლა. ბატონო რეზო, თქვენი აზრით აუწყობენ თუ არა საქართველოს პარტიული ხელმძღვანელები ხარს ნაბის? ნაბის. უნდა ვივარაუდო და ვიმედოვნოთ რომ აუწყობენ. მაგრამ ეს მაინც ისე არ მოხდება როგორც ჩვენ მინდა. ის და ცხრის ერთად ზოგ მაინც არ გამოხდება. მიგაჩნია თუ არა საქართველოს პარლამენტში ჯერ რომელიც არ არის ალბათ ჩატარდება არჩევნები უფრო აღალ დონეზე უფრო ობიექტურად უფრო ხალხის ხარდაჭერით უფრო მეტი და ფართო საზოგადოების მოწვევით და მომავალ პარლამენტში ან როგორც საბჭოში, უმაღლეს საბჭოში ღირსეული ხალხი მოხვდება და მათ შორის შეკითხვა ამაზე არის არაფორმალურ გაერთიანებათა ლიდერებს ალბათ. თუ ისინი ვარს არ იყვნენ. მაგრამ მე რამდენადაც ვიცი მათი მოწოდება უმრავლესობის თუ ძირითადი ნაწილის არა რომ ჩვენ ვარი თქვათ არჩევნებში მონაწილეობას და სხვებსაც მოუწოდებენ ვარი თქვათ. თუ ამას გადაიფიქრებენ ალბათ აქტივ რა ბევრ შესაძლებლობა რომ მონაწილეობას მიიღონ და არჩეულიც იქნან ალბათ. 1988 წლის მეშვიდე ნომერ ცისკაში გამოქვეყნებული აკაკი ბაქრაძის ინტერვიუში გამოთქმული შეხედულებები და თქვენი და ჩემი შეხედულება. Ну, ეგ ახლა შეიძლება უკვე ამდენი დროც აღარ არის ჩვენი ლიმიტიც იცურება, მაგრამ ეს მაინც სუბტა ლიტერატურას ეხება. Ну, თუ იმეს გაქვთ ის წერილი დაკითხული ის ინტერვიუ კონკრეტულად შეგვიძლია. შეიძლება საინტერესო იქნება რა საგვირელია ჩემი საზრით.
იქ ძალიან მკაცრად არის საკითხი დაღენებული. ძალიან მკაცრად არის გაგრძელებული ქართული წერილები. წერლობს, კერძოდ ქართული წერილები, ქართული წერილობაც. გამოთქმულია რამდენი მოსაზრება ისეთი ფუნდამენტალური ხასიათი, რომელსაც მე პირად არ ვეთანხმები. და ვერც ვერასოდეს ვერ დავეთანხმები. მე ჩემთა ცოტა გაოცებაც კი გამოიწვია იმის გამო ქვეყნებმა. ახლა ჩვენ ამას თავი ვერ განვიხილავ მთლიანად, მაგრამ იყო რომ სასურველი იყო ჯერვანი პასუხი. გაცემოდა, თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ ან დათანხმებოდა ვინმე, ან უარყოფა. უარეხო. აქედან ის ვაფიქრებს, რომ საზოგადოებაში, საქართველოში, მწერლობაში, ქართულ კრიტიკაში ახლა არ არის ის პიროვნება, რომელიც თქვა თავის პოზიციას გამოამჟღავნებდა ამ წერილის მიმართ. აქ ძირითადი ერთი ძირითადი დებულება ის არის, რომ წერლობა არ უნასახავდეს ხაზრული წერლობა არ უნასახავდეს სინამდვილეს. ეგ არ არის სწორი, ჩემის აზრით. წერლობა ასახავდა სინამდვილეს და მწერლობა ასახავს ყოველთვის სინამდვილეს და წერლობის ძირითადი მოვალეობა სხვა მოვალეობას ყველაფერთან ერთად ეგ არის. სწორი ეგ არის. წერლობა იმდროინდელ ყოფას, იმდროინდელ სინამდვილეს რომ ასახავდა, იმიტომ იყავ დიდი მწერლები, გოგოლი, ჩეხოვი, ტოლსტოი, დოსტოევსკი. ვერსაც ისე ვერ რუსულ ყოფას, ვერც ისტორიაში, ვერც სახელმძღვანელოებში, ვერსაც ვერ ნახავთ, ვერ მოიკითხავთ რუსული ყოფას, რუსულ სულიეს, სულს, როგორც გოგოლთან, როგორც ჩეხოვთან. მაგალითად მოყვანილი არის, რომ დონ კიხოტი არ ასახავს, რომ ის არის პერსონაჟი, რაღაც განხენებულ და სინამდვილეს არ ასახავს. ჩემის აზრით კი დონ კიხოტი იმიტომ დაიწერა, იმიტომ შეიქმნა, რომ ასახავდა იმდროინდელ ყოფას, იმდროინდელ განწყობილებას ესპანეთისას. ასევე ფანტასმაგორია, ფანტასტიკური მწერალია, ფანტაზიებში გადასული კავკაც, მაგრამ კავკაც იმდროინდელ განწყობილებას, იმდროინდელ წერილს ასახავს სულიერ განწყობილებას ეპოქისას და იმ ქვეყნისას, სადაც იგი მოღვაწეობს. და დონ კიხოტი კი იმიტომ დაიწერა, იმ წიგნების წინააღმდეგე დაიწერა, რომელიც წიგნებით, რომელიც წერილებით ვერ ხედავდნენ სინამდვილეს. და ყალბა დაღიქონდეს სინამდვილეს. იმ წინააღმდეგე დაიწერა დონ კიხოტი, ამიტომ ამის საბუთად არ გამოდგა. იქ სხვაც ბევრია სადავო, ეგ ბუნებრივი პროცესია, ბუნებრივი ამბავია ჩემი მხრიდანაც, ხვის მხრიდანაც. Ну, албат შეიძლება მასე კამათით, რომ დრო იყოს და საშუალო. მასაზე გიკითხებოდა ამ ბიოგრაფიულ რომანების სერიას სხვა რა. ხო, ეგ საინტერესო ალბათ გამოწვეულია, იმით რომ მე დავწერე რკინის სახკომ. რკინის სახკომი და თან დავაწერე, რომ ეს ალბათ ცოტა თავით დავიზღვი, რომ მასალებია მომავალი მუშაობისათვის. მართლაც მასალებია მოუწურავია თვითონ შემოქმედება, შემოდა ცხოვრება, სერგო ორჯონიკიძესი მოიცავს ძალიან ეტაპობრივ პერიოდებს. და ძალიან რთულია ყველაფრის ამის თუნდაც ამ ნაკვეთება დაყობა და დაწერა. პირველი ეტაპი თუნდაც ილიას კვლელობით დამთავრებული. მეორე რევოლუცია, მესამე საქართველოს დამოუკიდებლობა, მეოთხე 24 წელი, მეხუთე 37 წელი. ხუთი ნაკვთიდან შეიძლება გაიღოს მისი ბიოგრაფია, არც თუ ხანგრძლივი სიცოცხლე. 50 წლის ასაკში მან დაამთავრა ცხოვრება და რაც სხვა ვერ შეძლო, მან მოახერხა ის, რომ აღარ მიიღო მონაწილეობა შემდეგ სასაკლაოებში, აღარ მიიღო იმ მონაწილეობა, რაც უნდა მოხდარიღო, რასაც გრძნობდა და რასაც გრძნობდა შეიძლება თავის დანაშაულსაც და თვითონ გამოუტანა თავის საკუთარ თავს განაჩენი. ეს როგორც დღევანდელი სიტუაცია გვაჩვენებს, არც იოლი არის, არც იოლი გასაკეთებელია, არც იოლი გადასაწყვეტი ყოფილა. და ამას ორჯონიკიძეს მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყველაფერი გვინდა იმას დავაბრალოთ და ავაცილოთ ის საქართველოს, რაც უმტრო მთავარმა დამნაშავემ, მიუხედავად ამისა, მაინც ეს ღირსება დარჩა, ეს ფაქტი, რომ ის გაეცალა და თავის თავს თვით გამოუტანა განაჩენი, მაინც პატარა ამბავი არ არის და პატარა ფაქტი არ არის.
Ну, мамит. Бунебревия, мегобрево, რომ თქვენ თვითონაც ამჩნევით ალბათ, ძალიან ბევრი შეკითხვები მოვიდა. Да, უბრალოდ შეუძლებელია ესე იგი ყველა თქვენზე პასუხისგაცემა, ალბათ რეზო ნანობს იმას, რომ დრომეტი არ არის. ჩვენც ნანობთ, მაგრამ უბრალოდ არა, უბრალოდ ეს ყველა რო ვიკითხოთ, ჩვენ დრო მაინც ამოიწურება, ორი კასეტა გადავდებით. მაშინ ალბათ ბუნებრივი ჩვენ დაიღლებთ ამ სიცხეში. ალბათ ისიც ბუნებრივი იქნება, რომ თქვენი სახელით ან თქვენ თვითონ გამოხატავთ ამ ამბავს. მადლობა გადაუხადოთ რაღაცნაირად პატრიციონ წერას. Ну вот, да. Надо не сопить, надо не сопить.